დღეს ჩვენი სტუმრები არიან სტატისტიკის სპეციალისტი ნოდარ კაპანაძე, ბატონო ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ჩართვით გვეყოლება ბლოგერი არჩიბალდ მეკეში რაღაცა ტექნიკური გაუთვალისწინებლობის გამო უბრალოდ არჩიბალდმა ვერ მოახერხა სტუდიაში მოსვლა, მაგრამ ჩართვით გვეყოლება და ამით არაფერი დააკლდება ჩვენს საუბარს ამ ტექნიკური მომენტის გამო. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ. თემა მაქვს ასეთი, პრინციპში ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ. ჩვენი ხელისუფლება, საზოგადოებაც არის შეშფოთებული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობით, აი საკითხით თუ როგორ უნდა განმავითარდოთ სახელმწიფო, მაგრამ იმისთვის რომ განვითარდეს სახელმწიფო, ყველაზე მთავარი რესურსი ეს არის ადამიანური რესურსი, ხოლო დემოგრაფიის მხრივ ჩვენ სახელმწიფოს არც თუ კარგად აქვს საქმე ჩვენ საზოგადოებას და არ არის დიდი შეღავათი რომ ანალოგიური პრობლემები არის ევროპის სახელმწიფოებშიც, იმიტომ ჩვენი სამრეკლოდან უყურებთ ამ პრობლემას და იბადება კითხვები, რიტორიკული და ამავე დროს ძალიან ტრაგიკული კითხვები, თუ რატომ ვერ უზრუნველყოფს ან ვერ უზრუნველყო სახელმწიფომ დემოგრაფიული პრობლემის მეტნაკლება და მოგვარება, რატომ ვერ მოხერხდა ისეთი შრომის კანონმდებლობის შექმნა მათ შორის, რომელიც დაიცავდა დასაქმებულ ყოველ შემთხვევაში დედებსა და შვილებს, ან ისეთი სოციალური პაკეტის შემუშავება, რომელიც დაეხმარებოდა დემოგრაფიის განვითარებას, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ქვია საქართველო ბუნებრივია, იგულისხმება რომ აბორიგენი მოსახლეობა უნდა იყოს წარმოდგენილი, რა თქმა უნდა ჩვენს სხვა არაქართულ თანამემამულეებთან ერთად, მაგრამ გარდა დემოგრაფიული პრობლემისა, ჩვენ სახელმწიფოს აქვს ასევე ის პრობლემა, რომ ფერტილური ასაკის მოსახლეობა ასევე გადის ქვეყნიდან და ვერ ხერხდება მათი დამაგრება ქვეყანაში და ამის ფონზე ჩემი აზრით უფასურდება ყველა ის პროგნოზი თუ პროგრამა თუ ინიციატივა, რომელიც დაკავშირებულია სახელმწიფოს გაძლიერებასთან, თუ ჩვენ ვერ ავავსეთ ეს ქვეყანა, მაშინ რა აზრი აქვს რა ამ სახელმწიფოს შენარჩუნებას და ვერ შენარჩუნდება ეს სახელმწიფო ამ ფორმით. მე სანამ ამ საკითხის მსჯელობას დავიწყებდით, მინდა ვთქვა ძალიან საინტერესო და ჩვენი რეგიონისთვის საბედისწერო განცხადება გააკეთა, გამოაქვეყნა ერთ-ერთ სოციალურ ქსელში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, რომ მადლობა გადაუხადა სომხეთს, ნება დაგვდეს მათი აეროდრომების ირანის წინააღმდეგ გამოყენების, მაგრამ სომხეთმა მაშინვე უარყო ეს განცხადება, მაშინვე თუ არ აყოლთ, რამდენიმე საათში და ასევე რამდენიმე საათში ეს პოსტი აიღო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ან მისმა მრჩევლებმა ურჩიეს და ვინც უწევს მოდერაციას მან აიღო. მე მინდა ბატონებო დავიწყოთ ამ კითხვით, ეს სომხეთი ძალიან ახლოს არის ჩვენთან და რა შეიძლება ემსახურებოდეს და რამდენად შეიძლება იყოს მართალი ის ინფორმაცია, რაც დაწერა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, მართლაც დაეთანხმებოდა თუ არა სომხეთი ამას და თუ დაეთანხმა, მაშინ რა საფრთხეები გვექნება ჩვენ, ხოლო თუ ეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მოიგონა, მაშინ რა დატვირთვა ქონდა ამას. ბატონი ნოდარისგან დავიწყებ, თუ არ მიწყენს ბატონი არჩიბალდი. პირველი ერთი დაზუსტება მინდა დემოგრაფიის ნაწილზე, რაც ვსწავლეთ. მან დღეს რაზე ვილაპარაკოთ, მხოლოდ მოთქმა გოდება თუ გამოსავალი? არავითარ შემთხვევაში მოთქმა გოდება, ეს მინდოდა მეთქვა, ჩემი მიზანი არ არის, მე არ მივეკუთვნები არც იმ ადამიანების, არც იმ ჟურნალისტების კატეგორიას. არა, თავზე ნაცრის დაყრისთვის არა, უბრალოდ გამოსავლის მოძებნისთვის აუცილებლად კონსტრუქციული, მხოლოდ კონსტრუქციული უნდა იყოს. მხოლოდ კონსტრუქციული. დიდი მადლობა. კონსტრუქციული კრიტიკა, ანუ კრიტიკა და არა, გამოსავალი. კონსტრუქციული კრიტიკა ამას გულისხმობს, დიახ, რომ გაკრიტიკებას და ამავდროულად გამოსავლის შეთავაზებას. დიახ, რა თქმა უნდა. კარგით, მაშინ დავიწყოთ თქვენი მეორე კითხვიდან, ტრამპის ეს განცხადება, ეს გუშინ რაღაც გაიელვა ამან და გაქრა. სავარაუდოდ ეს იყო რაღაც არ არის რეალური, მართლაც არ ყოფილა ესეთი არანაირი შეთანხმება. პირადად მე ძალიან გამიკვირდა, როცა ეს გავიგე, იმიტომ რომ სომხეთის აეროდრომების ირანის საწინააღმდეგოდ გამოყენების ესეთი ოფიციალური თანხმობა, ეს პირდაპირ არის წარმოუდგენლად დიდი საფრთხე სომხეთის რა მოხდა, რა დაემართათ ყურის ქვეყნებს იყო,
კი არა ძალიან მაღალი კეთილდღეობა შექმნილი და მაგრამ მათ ტერიტორიაზე განთავსებული ამერიკის შეერთებული შტატების ბაზები მათი უსაფრთხოების გარანტიის ნაცვლად მათი საფრთხის მთავარი წყარო აღმოჩნდა და მათ მიიღეს უმძიმესი დარტყმა აი ამის გამო და სომხეთის მთავრობა რამდენად შეიძლება წასულიყო ასეთ თვითმკვლელობებზე ჩემთვის ყოლად გაუგებარი იყო ამდენად შემდგომ ეს როგორც თქვენ ძანეთ თვითონ სოციალური ქსელის ეს პოსტიც აიღეს იქედან და სომხეთის მთავრობამ უარყო მსგავსი თანხმობა ეს გასაგებია ამ ვითარებაში ნამდვილად გაუგებარი იქნებოდა სრულიად ასეთი გადაწყვეტილება სომხეთის მთავრობის მხრიდან სხვათა შორის ჩვენთანაც ახლა არის მაინც ხმამაღლა აღარ ისმის ეს იმიტომ რომ ეს მხარდაჭერა აი ამ კონფლიქტში რომელიმე მხარის მხარდაჭერა და განსაკუთრებით ჩვენთან თავიდან აქტიური იყო ამერიკის შეერთებული შტატების და ისრაელის ტანდემის მხარდაჭერის თითქოს მოთხოვნა რომ აი რაღაც ესეთი რაღაც მაგრამ საზოგადოების მოთხოვნა დღეს არის ნეიტრალიტეტი ამაზე არის თითქმის 100%-იანი საზოგადოებრივი კონსენსუსი რომ ჩვენ აი ამ კონფლიქტში არავის მხარეს არ შეიძლება ვიყოთ ვინაიდან ერთის მხარეს ყოფნა ეს იმდენად დაპირისპირებული კონფლიქტია რომ აქ რომელიმე მხარეს ყოფნა მეორე მხარის მოსისხლი მტრატყოფნას ნიშნავს ამდენად დაუშვებელია რომელიმე მხარის დაჭერა და სომხებისგან ასეთი სისულელი შადენას ნამდვილად არ სველოდი და არ ჩაუდენიათ როგორც გამოჩნდა დიახ, მაგრამ მაინც რას ემსახურებოდა ეს გაგვაშაყირა? არა, იცით დონალდ ტრამპზე რატომღაც ესეთი აზრია გავრცელებული, რომ ეს არის არასერიოზული ადამიანი. მე არ ვეთანხმები. დონალდ ტრამპი არის უკიდურესად სერიოზული ადამიანი, მას აქვს თავისი მიდგომა, ეს არის შოუმენი, ეს არის ბიზნესმენი და ბიზნესმენი ძალიან სპეციფიკური ბიზნესმენი. მინდა გითხრათ, ეს არ არის სახელმწიფო ბიზნესმენი, სახელმწიფო მონოპოლისტური კაპიტალიზმის წარმომადგენელი, ეს არის ველური კაპიტალიზმის წარმომადგენელი, არის ნიუ-იორკელი დეველოპერი და მათი მოლაპარაკების სტილი და მათი ბიზნესის სტილი, ეს არის ჩვეულებრივი ველური კაპიტალიზმი, 19 საუკუნის ველური დასავლეთი. სადაც როგორც ალ კაპონე რომ ამბობდა რომ კეთილი სიტყვით ადამიანი შეიძლება რაღაცები შეაგნებინა, მაგრამ კოლტით და კეთილი სიტყვით უფრო კარგად შეაგნებინებს. დაახლოებით ესეთი ფილოსოფიის და ესეთი ცხოვრების ეს ადამიანი, ასე რომ მისგან არაფერი არ უნდა გაუკვირდეს. და რაც ყველაზე მთავარია, დონალდ ტრამპი და საერთოდ ის წრე რომელსაც დონალდ ტრამპი წარმოადგენს ამ მოვლენებში დღევანდელ დღეს ეს ხალხი ეს არის მაგა, ეს იყო თავის დროზე მაგა რა, Make America Great Again, მერცართულიანმა ამერიკამ აერჩია დონალდ ტრამპი. ეს ყველაფერი ეს აი ამ კრიზისის რაც ახლა ახლო აღმოსავლეთში მიდის, ამ კრიზისის მიზეზები არსად არ წასულა. ეს კრიზისი აი ეს მიზეზები შეიძლება ითქვას რომ კიდევ უფრო მწვავდება. არის ამ კრიზისის მთავარი მიზეზი, მთავარი საფუძველი რიცხვით მაჩვენებლებში გამოიხატება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ვალში. სახელმწიფო ვალი და თლიანად ეს კაპიტალისტური სისტემა, სოფლიო კაპიტალისტური სისტემა უკვე დიდი ხანია შესულია კრიზისში და ეს კრიზისი სულ უფრო და უფრო მძიმდება, ვინაიდან მისი მკურნალობის მეთოდებზე პოლიტიკური ელიტები თანახმა არ არიან. ანუ ის რითაც შეიძლება ამ სისტემას აი ამ კრიზისს უმკურნალო. და მიდის დაუსრულებელი ესე ვთქვათ ტკივილის გადატანა და ასე ვთქვათ როგორც აი ნარკომანი რომელიც ამალდამოკიდებული ხდება და განუწყვეტლივ უწევს დოზების გაზრდა. და დაახლოებით ასეა რომ აი ამ საკრედიტო რესურსების ამ კრედიტების დოზების და მიდის დაუსრულებლად და უკვე თუ შეხედავთ მე თქვენ ეთერში თქვენთან კონკრეტულად არა მაგრამ აი აქ ამ ეთერში ყოფილა და რამდენიმე
ჩართვა მქონდა, სადაც ვაჩვენე ესეთი დიაგრამა არის, არაფერი საიდუმლო არ არის, ყველა სასიცილო ისაა. ყველაფერი დევს ხელის გულზე. 1790 წლიდან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ვალის დინამიკა, რომელიც არის 44 წლამდე ბრეტონ-ვუდსის სისტემის შემოღებამდე, მეტნაკლებად წრფივი და თითქმის უცვლელია. ბრეტონ-ვუდსის სისტემის შემოღების ამოქმედების შემდეგ იწყებს ზრდას, ხოლო რეიგანომიკის დაწყებიდან 82-93 წლებიდან არის მკვეთრად აღმავალი ექსპონენტი, ხაზი და ანუ ეს არის სწორედ ის, რასაც წერა მომოვდი ნარკოდამოკიდებულების შემთხვევაში, რომ ყოველი დროის გასვლის შემდგომ თუ არ უმკურნალე ამ დაავადებულს, ხომ? და განუწყვეტლი უნდა ზარდო დოზები. აუცილებლად უნდა ზარდო დოზები და ბოლო-ბოლო ეს გამოიწვევს აუცილებლად ლეტალურ შედეგს. მაგრამ მკურნალობაზე პოლიტიკური ელიტები თანახმა არ არიან, იმიტომ რომ ამისი მკურნალობა რითაც შეიძლება ეს 30-იან 40-იან წლებში აჩვენა ერთმა ძალიან ჭკვიანმა კაცმა, აი ამ მეთოდზე მკურნალობის ამ მეთოდზე ისინი თანახმა არ არიან, არ არიან და მაშინ ზარდო დოზები და ბოლო-ბოლო მივალთ. რა თქმა უნდა. მივალთ იმ შედეგამდე, სადაც მივედით. იმიტომ რომ იმ მეთოდმა აჩვენა მაშინ, რომ იმ მეთოდს აქვს პერსპექტივები და დღეს ამ მეთოდის შედეგს ხედავთ ჩინეთში. ეხლა რაღაცებს ზღაპრებს ვისმენ ხოლმე, რომ ჩინეთში არავითარი კომუნისტური პარტია მხოლოდ აბრევიატურა, მხოლოდ აბრა, თორემ იქ რეალურად კაპიტალიზმი არ არის, კაპიტალიზმი ჩინეთში არ არის. ძირითადი საკვანძო პოზიციები ეკონომიკური უჭირავს სწორედ სახელმწიფოს. ხოლო ის მილიარდერები, ვინც არიან ჩინეთში, ისინი არიან რეალური ინოვაციური მილიარდერები და არა სახელმწიფოსგან ერთლარად ნაყიდი ქარხნებით და არა ესა ფინანსური სპეკულაციით ბირჟაზე თამაში გამდიდრებული ხალხი. სწორედ სახელმწიფოს ხელშეწყობით არიან გამდიდრებული, მაგრამ მათი სამეწარმეო ინიციატივების საფუძველზე. ეს არის. ეს კრიზისი, ანუ ამ კრიზისის მიზეზები არსად არ წასულა. და დონალდ ტრამპი ამიტომ ხან დღეს სომხეთზე თქვა, ხვალ იმაზე იტყვის, ეგ იმაზე, იმიტომ რომ ცუქცვანგში არის მთელი სისტემა შესული, დონალდ ტრამპი მას წარმოადგენს და მათ არ აქვს კარგი გამოსავალი და ამიტომ ცდილობენ რაც შეიძლება რაღაცაზე გადაიტანონ ყურადღება გამუდმებით. ამაზე იყო დაუშვათ ის მოლაპარაკებები, რომლებიც ისლამაბადში მიდიოდა, რომელიც არაფრით დამთავრდა, მერე კიდე ახლა ჩვენ გვინდა რაღაც ირანის ნავთობი, შემდგომ მერე კიდე რაღაც სხვა რაღაც თქვა, მერე უცებ ვენესუელაში რაღაც ჩაატარეს, რა ჩაატარეს ვენესუელაში და რით დამთავრდა ის, იქ ჯერ მე მგონია რომ არაფერი დამთავრებული არ არის. მერე გრენლანდია გვინდა, კანადა გვინდა, რა თქმა უნდა, ყველაფერი მათ ეხლა აუცილებლად ჭირდებათ, სასიცოცხლო ჭირდებათ რაღაც რეალური აქტივი, რომლის საფუძველზეც მოხდება დამატებითი ფულადი ემისია, ვინაიდან ეს საპნის ბუშტები სახელად ხელოვნური ინტელექტი, რაღაც Google, ეს მეტა, რაღაც ეს საპნის ბუშტები, ეს მათი კაპიტალიზაცია უკვე ზღვარზეა ასული, ეს ბუშტები ბოლო-ბოლო გასკდება, მათ საფუძველზე უკვე ემისიის გაკეთება შეუძლებელია და მათ ჭირდებათ რეალური აქტივები, ხოლო ამ კრიზისმა, რაც ახლა მედის, აი ეს ახლო აღმოსავლეთის კრიზისმა პრობლემები გააშიშვლა და აღმოჩნდა, რომ მთელი შენი მაღალი კაპიტალიზაციის მქონე რაღაც აქტივები, რომელსაც შენს ვიღაც სერვერზე ბეორნოლებიანი ციფრები უწერია და ძალიან მაგარი რაღაც ქვია, აღმოჩნდა, რომ ეს არაფერი არ არის რეალურ ომში, რეალური ჭურვი უნდა ისროლოს რეალურმა ჯარისკაცმა და რეალური ხომალდით უნდა მიხვიდა, რეალური ტანკით უნდა მიხვიდა. მე აღმოჩნდა, რომ საჭირო არის სახმელეთო ოპერაციის ჩატარება, მაგრამ სახმელეთო ოპერაციას კონკრეტული ხალხი ჭირდება, კონკრეტული ხალხის ის რაოდენობა, რასაც ასახელებდნენ 10,000 კაცი, 10,000 კაცი ნახა ირანთან უბრალოდ სასაცილოა, ხო? ამდენად იცით, ომის დროს, ომის შედეგის დროს გამარჯვებული თუ დამარცხებულს თავზე არ ადგას, ომი დამთავრებულად არ ითვლება რა. ანუ სხვადასხვა კონცეფციებია ომის. ისიც აღმოჩნდა, რომ ეს დაბომბვებს შედეგი არ მოაქვთ.
ირანის ხელისუფლება კაპიტულაციას არ აპირებს. გადაწყვეტ აღმოჩნდა რომ ამათმა თავისი ევროპული ჭკუით განსაზღვრეს რომ ადამიანი რომელიც უძღეში ჩავარდება კაპიტულაცია უნდა გამოაცხადოს, მაგრამ აღმოჩნდა რომ აღმოსავლეთში სხვანაირად. ხო, აღმოსავლეთი ცოტა უფრო ფაგიზის საკითხია, ვასტოკ ძელა ტონგაი როგორც და ამდენად ამ ცუქცვანგის გამო ხან ამას ამბობს, ხან ერთს ამბობს, ხან მეორეს, მაგრამ ყველაზე მთავარი ისაა, რომ ეს კრიზისის მიზეზები, ფუნდამენტი, რაზეც ეს კრიზისი ამოიზარდა, ისინი არსად არ წასულა და პირიქით უფრო და უფრო მწვავდება. დიახ, დიდი მადლობა. ბატონო არჩიბალდ, ეხლა თქვენ კითხავთ, თუ შეიძლება თქვენ როგორ ფიქრობთ, გამოუვალი ვითარების გამო იქცევა ტრამპი ისე რომ საკუთარ თქვათ, ეხლა რო არ მოდურია სიტყვა რენომესაც კი არ ურთხილდება, რომ ცოტა კომიკურად გამოჩნდეს და აკეთებს ისეთ განცხადებებს, რომლებიცაც საფუძველი აქვს მოკლებული და ამასთანავე არაგონივრულიც იქნებოდა და საფრთხეს ქვეშ აყენებს იმ სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში სომხეთს, რომელსაც არაფერი დაუშავებია. მოგესალმებით. ეს კი პირველ რიგში სანამ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესზე ან დაბნეულობაზე ან გამოუვალ მდგომარეობაზე ვიტყვი, პირველ რიგში გავამახვილებ ყურადღებას სომხეთზე, ჩვენ მეზობელ ქვეყანაზე, იმიტომ რომ ჩვენ კავკასიის რეგიონზე არის საუბარი. ამ სურათს და ამ განცხადებას მინდა შევხედო სომეხი ხალხის თვალით. სულ რაღაც ძალიან ცოტა დრო არის იქიდან გასული, რაც სომხეთის მმართველმა მთავრობამ შეიძინა ახალი დიდი გეოპოლიტიკური პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების სახით, უბრალოდ შუამავალი თურქეთთან, რომელთანაც ისტორიული ტრამვები გააჩნია სომეხ ხალხს და სომხეთის სახელმწიფოს და თითქოს ამერიკის შუამავლობით ეს ურთიერთობა თურქეთთან სომეხი ხალხისთვის უფრო თითქოს ის გახდა უსაფრთხო, რადგან თითქოს შუამავლის როლი იკისრა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მაგრამ აი ამ განცხადებას შევხედოთ სომეხი ხალხის თვალიდან, რომელიც ისედაც ძალიან ფაქიზად უყურებს მისი ძალიან დიდი ნაწილი, როგორც მინიმუმ, აი ამ გეოპოლიტიკურ ძვრებს სომხეთში. წარმოგიდგენიათ, რამხელა შოკის მომგვრელი განცხადება არის ეს სომეხი ხალხისთვის, რომელიც აცნობიერებს იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის ნებისმიერ მომენტში დაწიროს სომხეთი და ჩართოს პირდაპირ მიმდინარე ძალიან ისეთ სახიფათო კონფლიქტში. რაც არ უნდა წაშალოს პოსტი თუ თავიდან გამოაქვეყნოს თუ ასე შემდეგ, ხო? თვითონ სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე მეტყველებს ეს ერთი პირველი რაც მინდა და მეთქვა რომ წარმოდგენაც არ მინდა ეხლა რომ მაგალითად ვიყოს სომხეთის მოქალაქე ცხოვრობდეს სომხეთში და ამას კითხულობდე რომ ამერიკის პრეზიდენტი გაგანია ომის დროს ასეთ რაღაცას წერს და იმეტებს მთლიან ქვეყანას და ხალხს რომ რაღაც აქტიური მონაწილე გახდეს კონფლიქტის. თქვენ ახსენეთ ესეთი გამოუვალ მდგომარეობაში. ზოგადად მოკლედ ვიტყვი რომ გამოუვალ მდგომარეობაში ტრამპი კი არ არის. გამოუვალ მდგომარეობაში არის ბრეტონ-ვუდსის სისტემა იყო ნახსენები. გამოუვალ მდგომარეობაში არის ზოგადად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დამყარებული წესრიგი მთელ მსოფლიოში, მათ შორის ფინანსურ-ეკონომიკურიც და გეოპოლიტიკურიც, ასევე საერთაშორისო სამართალიც. ეს საერთაშორისო სამართალი თავის დროზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შექმნილი იყო დასავლეთის ან უფრო ესე რომ ვთქვათ, უფრო სწორად გლობალური ჩრდილოეთის დომინაციისთვის გლობალურ სამხრეთზე. მაგალითად, ადამიანის უფლებები, დემოკრატია, ესეთი რაღაც მეტნაკლებად ლიბერალური ღირებულებები გამოყენებული იყო დასავლეთის მიერ გლობალური სამხრეთის სამართავად ან სამხედრო ოპერაციების ჩასატარებლად, რომ ამით ხდებოდა გამართლება სამხედრო ინტერვენციების და ასე შემდეგ, რაც არ უნდა უკანონო ყოფილიყო და ასე შემდეგ, ხო? მაგალითად, იგივეს მოვიყვან აი საერთაშორისო სამართალზე ერთი მნიშვნელოვანი მაგალითი, ეხლა პირდაპირ სამხედრო ინტერვენციას არ ეხება, მაგრამ ეკონომიკურს ეხება. მაგალითად, ეს პლანე ეკონომიკის პოლიტიკა, გლობალური დათბობა, გამონაბოლქვის შემცირება მთელ მსოფლიოში და ასე შემდეგ. ეს თავის დროზე მთელი ეს პოლიტიკები იყო მიმართული იმისთვის, რომ გლობალურ სამხრეთს მეტწილად პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩინეთს ამისთვის დროულად ფეხი ვერ აეწყო ასეთი მოთხოვნებისთვის და გამოიწვია რაღაცა ინდუსტრიული ჩამორჩენა. მაგრამ მას შემდეგ, რაც ეხლა აი აქედან შემოვლი რა ეკონომიკა და მას შემდეგ, რაც ჩინეთი
ლიდერი გახდა მწვანე ენერგიის ტრანზიციაში, მზის ბატარეების წარმოებაში, მწვანე ენერგეტიკაში, ასე შემდეგ, უცბად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ყველმა დასავლეთმა დაატრიალა, რომ უი აღარ მინდა ჩვენ ეს მწვანე ტრანზიცია, ან მინიმუმ უნდა შევანელოთ, ხო? ზუსტად იგივე არის ამ სამხედრო ინტერვენციებისთვისაც, როგორც კი საერთაშორისო სამართალი განსაკუთრებით ღაზას მიმდინარე გენოციდისაც თავიდან ბოლომდე შეუტრიალდა უკან ისრაელის გამო მთლიანად დასავლეთს და ამერიკის შეერთებულმა ჰააგის სასამართლოს მოსამართლეები დაასანქცია საერთოდ პროკურორები ახლა თვითონ არიან ამ საერთაშორისო სამართლისა და დღის წესრიგის დამრღვევები და მე მაგალითად პირადად მიმაჩნია რომ დონალდ ტრამპი ამ შემთხვევით არ გამხდარა პრეზიდენტი. ამერიკას მართავს ერთი ელიტა, ერთ ელიტაში რამდენიმე დაჯგუფება. დონალდ ტრამპის მოსვლით უკვე კრიზისში იყო შესული ამერიკის შეერთებული შტატების სახელის რეპუტაციას როგორც საერთაშორისო სამართლის უზრუნველყოფელი, გასაგებია რომ კრიტიკული ადამიანისთვის ეს არასდროს არ იყო ასე, მაგრამ ეს ასე ხო იყო მიჩნეული რა. წარმოჩენილი. ასე იყო წარმოჩენილი, ხო? ეს იყო კრიზისში შესული. ხო, მაგალითად, აი, კამალა ჰარისის დამარცხებაში ერთ-ერთი მთავარ ფაქტორად ამერიკის ძალიან ინტენსიურად ვადენა ხოლმე თვალყურს თვითონ შიგნით ამერიკულ პოლიტიკას. კამალა ჰარისის დამარცხების ერთ-ერთი მთავარ ფაქტორად იქნება ის, რომ ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის და მისი ვიცე-პრეზიდენტობის დროს ვერ უპასუხა სათანადოდ დემოკრატიული პარტიის ამომრჩევლის დაკვეთას ისრაელის შეჩერებასთან დაკავშირებით და სწორედ წინასაარჩევნო კამპანიის დროსაც კი იყო ბენიამინ ნეთანიაჰუს ვიზიტი ისრაელში ამერიკის შეერთებულ შტატებში კანდიდატებსაც შეხვდა, კამალა ჰარისაც შეხვდა და დონალდ ტრამპსაც შეხვდა. კამალა ჰარის რო შეხვდა დონალდ ტრამპისგან, როგორც თქვა, დემოკრატიული პარტიის მხარდამჭერები მოელოდნენ, რომ იქნებოდა პროისრაელი. თუმცა რაღაცა ის მშვიდობის მოვალ და მოვაგვარები. ესეთი რიტორიკა იყო. მაგრამ დემოკრატიული პარტიის ამორჩევის დაკვეთა იყო, რომ ეს აი დაასანქცირეთ ისრაელი, აღარ ვიცეთ იარაღი, ასე შემდეგ და აი ამის გამო ძალიან ბევრმა განსაკუთრებით ახალგაზრდამ ამერიკაში არ წავიდა არჩევნებზე და თქვა, რომ აი რა აზრია ორი ომის დანაშაულების პარტია, ორივე გენოციდის მომხრე, ასეთი გენოციდი იქნება თუ ისეთი გენოციდი იქნება, ჩემთვის აზრი არ აქვს, ხო? შესაბამისად, მათ ჭირდებოდათ, ანუ მათ შორის ახლა ეს მაგალითი რისთვის მოვიყვანე, რომ თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჭირდებოდა, არ არჩევა დონალდ ტრამპი იქნებოდა ეს X, Y თუ ვინმე სხვა, თვითონ ჭირდებოდათ ესეთი რაღაცა გიჟის თუ შეურაცხადის იმიჯის მქონე პრეზიდენტი, რომელიც თავზე გადაიხევდა იმ საერთაშორისო სამართალსაც, ეკონომიკურ დღის წესრიგსაც და კიდე სხვა ბევრ გლობალურ პოლიტიკას, რომელმაც უკვე თავად ამერიკა შეიყვანა ჩიხში, იმიტომ რომ მაგალითად, რავი, ჩინეთმა დაიწყო ამ საერთაშორისო სამართლის წესებით თამაში, ჩინეთმა დაიწყო მწვანე ტრანზიცია ენერგეტიკაში, მრეწველობაში, იმაში, ხო? და ესე იგი, პირიქით, როგორ თქვა, ამერიკისთვის დამაზიანებელი აღმოჩნდა უკვე მათივე შექმნილი საერთაშორისო სამართალი და საერთაშორისო ეკონომიკური დღის წესრიგის. არ დაგავიწყდეთ, რომ ჰააგის სასამართლოს რომელსაც დაჭერის ორდერი აქვს გაცემული ისრაელის პრემიერ-მინისტრზე და თავდაცვის მინისტრზე და აი ეს ქვეყანა რო ველაპარაკება, ამაზე რო ველაპარაკებიან, რომ ვიღაცან არ აქვს უშუალო ირანი იქნება თუ ვინმე სხვა და აი ესენი რო რეჟიმს დაუძახებენ ვინმე სხვას, ქვეყანას რომელსაც მართავს ჰააგის სასამართლოს მიერ ძებნილი ასობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულებებისთვის პრემიერი და თავდაცვის მინისტრი და იმას ეპარტნიორება ამერიკის შეერთებული შტატები არველოს მასთან ერთად ომში შედის დასავლეთ ევროპის დიდი ნაწილი სახელმწიფოების ფორმალურად რაღაც განცხადებების დონეზე ერიდებიან ნეთანიაჰუსთან გამოჩენას, თორე არც იარაღის მიწოდება შეწყვეტილა და არც ბევრი სხვა. და აი ამის ფონზე კიდე ვიღაცა სადმე რომ დაუძახებენ რეჟიმს, ხო? რა თქმა უნდა, ამ გლობალურ წესრიგს ჭირდება ადამიანი ეს დონალდ ტრამპი იქნება თუ ვინმე სხვა, რომელიც თავზე გადაიხევს ამ კლოუნადით ამ საერთაშორისო სამართალს, რომელიც უკვე შემოეხა თავზე ამერიკის შეერთებულ შტატებს. რაღაც მინდოდა მე რაღაც კითხვა იყო თქვენი რაზეც ჩემი კითხვა იყო რომ ეს რა მიზანს ემსახურებოდა მეთქი აქ რაღაცა რეალური შეიძლება კი მოსინჯვა შეიძლება ყოფილიყო ეს მოსინჯვა
არ მგონია რომ მოსინჯვა ყოფილიყო და აი თქვენ ახსენეთ აი არ მინდოდა მე თქვა გამასწორე აი გრენლანდია, კუბა, ვენესუელა, ირანი, ნატოდან გავალთ და ასე შემდეგ. ეს არის სხვათა შორის ცნობილი მისი ერთ-ერთი მხარდამჭერის, რომელიც აღარ არის მგონი მისი მხარდამჭერი, იმიტომ რომ ეწინააღმდეგება ირანთან ომს, სტივ ბენონის მედია თეორია არის ესეთი, რომელსაც ახლა ტრამპი იყენებს. ამას წინასაარჩევნოდ იყენებდა და ახლა უკვე როგორც პრეზიდენტი იყენებს flood the zone. ესე ქვია ქართულად ალეკე ზონა, ესე გამოითარგმნება. ანუ იმდენი ურთიერთ გამომრიცხავი. რომ ვერ მიხვდე. და რაღაცა ის უნდა აკეთო, რომ აი მაგალითად ეხახო, აი მაგალითად რომ მიყვანო, ღაზაში გენოციდი გრძელდება, ლიბანის ოკუპაცია გრძელდება, ირანის ომი გრძელდება და ამ დროს კიდე თავზე უნდა დაამატო იმდენი ბევრი საშინელება, რომ უბრალოდ მოქალაქეები, ამომრჩევლები, ან პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებში და მერე მთელ მსოფლიოშიც მიიყვანო იმ ზომამდე, რომ რამე ზოგადად უკეთესობაზე ლაპარაკი ზედმეტი იყოს. უბრალოდ აი 10 ჯოჯოხეთიდან იქნებ 2 მაინც შეჩერდეს. და ამ 10 ჯოჯოხეთში შეიძლება 8 ტყუილია. ან ხო ხტებით, ან ის არის, რა ქვია, პოლიტმედია ტექნიკაა ესეთი. ეხლა მაგალითად რო ლაპარაკობს ნატოდან გასვლაზე, ხო? აი მე ყველა გაზეთის სათაურში ხდება, ყველა მედიის სათაურში ხდება ხო ასე, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ხა ეს იდეაში სადღაც შესაძლებელია, მაგრამ ტექნიკურად შეუძლებელია. ძალიან დიდი უმრავლესობა ჭირდება კონგრესის ეგეთ გადაწყვეტილებას, რომელსაც ვერ მიიღებს, შანსი არ აქვს. მაგრამ სამაგიეროდ 2 კვირა ყველა ამაზე ილაპარაკებს. ხდება რომ ამერიკამ შეიძლება დატოვოს ნატო, ხო? და აი ამ რაღაცა გეოპოლიტიკური შოკებით ცდილობენ მიიღებას იმისას, რასაც ვეღარ მიიღებდნენ იმ საერთაშორისო სამართლის წესებით, რომელიც თავად შექმნეს თავის დროზე. ბატონო არჩიბალ, რა შეხება აი ახსნათ ვერ უძებნი, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პირველ რიგში წარმოდგენა არ მინდა ეხლა რომ მაგალითად მიყოს სომხეთის მოქალაქე, რომელიც ამას ვკითხულობ და ისედაც აი ესეთი ფაქიზი სიტუაცია, რაც არის ახლა სომხეთში ამ რაღაც თვითონ სომხეთის გეოპოლიტიკური ცვლილების გამო, ალბათ კიდე 1000-ჯერ უფრო მეტად შემეშინდებოდა, რომ რაღაცა გაურკვეველ წყლებში მიდის სომხეთი და სხვა შორის ამ ზანგეზურის კორიდორზე ამ ომამდე ირანის პოზიცია იყო ესეთი მახსოვს კი ბატონო, აგრესიული და ცალსახარო დაიცავს და არ იტყვის უარს შეერაღებულ ჩართვაზეც. ხო, კი, ანუ საფრთხეთ აღიქვა და ეს უყვართ ხოლმე, რა ქვია, მაინც სპარსული პოეზიის გავლენით, ცოტა პოეტურად რაღაცების თქვა და ეს რუკასაც თუ გაიხსენებთ ირანის თავზე ზანგეზურის კორიდორი როგორ გადის, ხო? გველეშაპივით რომ ჩაგვიწვა ამერიკა თავზეო, მაგრამ იმ გველეშაპს ჩავკლავთ იქვეო. ესეთ განცხადება გააკეთეს, მიყვარს მაინც პოეზია და იმათ უყვართ მაგრა და ეგეთ განცხადებებს რო აკეთებენ ხოლმე მაგ სტილში ცოტა მეცინება. კი, სულ პოეტურად დაგჭეხეს ჩვენც კი ბატონო, დიახ. აი პოეტურად იციან ხოლმე და პოლიტიკური განცხადებების გაკეთება და აი ბატონო დარს უნდა რაღაც თქვა და მანამდე მე ვიტყვი აი სომხეთი ვთქვათ არ არის სომხეთის მოქალაქე შეშინებულები არიან რა ვიცი ისინი ჯერ უნდა შეშინებულიყვნენ 2008 წლის აგვისტოს ომის დროს შემდეგ უნდა შეშინებულიყვნენ უფრო 2022 წელს უკრაინის მოვლენები და ნუ 2008 წლის ომის დროს ისინი არ უნდა შეშინებულიყვნენ არაფრით არ უნდა შეშინებულიყო ვინმე 2008 წლის აგვისტოს არა დაენახათ რა ხდება პარტნიორობა უნდა დაენახათ 2008 აი მაგ პარტნიორობისკენ არ იყვნენ მაშინ ისინი წასული 2008 წლის ომი ჩვენ ყავდა ისეთი გენიოსი ხალხი რომლებმაც ესე ორსვლიან კომბინაციაში უმარტივეს ხაფანგში გამოქანებით გაებენ. უბრალოდ კი არა, ეს გამოქანებით გაებენ რა. ისე შემთხვევით არ გამმულა. პირდაპირ შევიდა, იცოდნენ რომ ხაფანგი იყო. აი ელემენტარული მე მაინც არ მჯერა რაღაცა მგონია რომ ალბათ არ იცოდნენ და იმედი ქონდათ უკეთესი ყოფილიყო. აქ სულ არის ორი ვარიანტი. მეტი არის. ერთი ან იცოდნენ, ან არ იცოდნენ. თუ იცოდნენ და გაებენ, მაშინ ნაძირლები არიან.
ხოლო თუ არ იცოდნენ და გაებენ, მაშინ კრეტინები არიან. კრეტინები ჯობია რომ იყონ? არა, გენაცვალე. სამშობლოს მოღალატეებს ჯობია სამშობლოს სამშობლოს მოღალატეობისთვის არ არის აუცილებელი სადღაც ხელმოწერები რაღაც სისხლთან, სხვა ფიზიოლოგიური სითხეებით ხელის მოწერა სხვადასხვა კონტრაქტებზე. ამისთვის სრულიად საკმარისი არის თუ შენი მოქმედებების ლოგიკა, შენი მოქმედებების ლოგიკის ვექტორი არის შენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ მიმართული. მე არ მაინტერესებს შენ ვისთან მოაწერე ხელი. ეს ვიგულისხმეს საქმემან ჩვენმან გამოგვაჩინოს. ხოლო ბატონი რასაც ბზანებდა, იმას მე ეს ყველაფერი ძალიან გავს სტივ ბენონის თეორია ერთია, მაგრამ ნარკომანისგან დოზის გაზდა ძალიან გავს ეს ყველაფერი. აი, როცა წამალზე შემჯდარი ნარკომანი რო განუწყვეტლივ ზდის დოზას, თუ არ უმკურნალე. მკურნალობა არ უნდათ. და დოზის გაზდა კიდე ბოლო-ბოლო ლეტალური შედეგი მოსდევს. და არა მე ის ვიგულისხმევ სომხეთს უნდა ყოველ შემთხვევაში ცოდნო და როგორი არის პარტნიორობის ფასი. დასავლეთთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ეს ვიგულისხმევ. ახლა გვიანღანიათ იძებენ საერთოდ ესე არის, ტყვია ძალიან უფრთხილდებიან, მანამ სანამ გაესწრიან. შრალად ინახავენ დეთი რომ არ დაანესტიანდეს და ასე შემდეგ, მაგრამ გასროლის შემდეგ ტყვის ბედი აღარავის არ აინტერესებს. და როცა ხანძრის შედეგებზე მსჯელობენ, ასანთი აღარავის ახსოვს, საიდანაც ყველაფერი დაიწყო და თუ ახლა სომხებს დარწმუნებული არ ვარ რომ უნდათ რომ ამ ხანძარში ფიჩხის როლი ითამაშონ რა, რაღაც არ გონია. რა თქმა უნდა. და ეხლა გადავიდეთ ჩვენს იმედია ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდება ჩვენ გარშემო და ამ ჩვენს საუბარს ამ პერსპექტივა ექნება ასე ვთქვათ ჩვენს გაძლიერებას და გამრავლებას ჩვენს ქვეყანაში და აი შრომის კოდექსი არის თუ რა ბატონო დარის განდავიწყებ ისე ამ თემის განხილვას რატომ ვერ მოხერხდა თუ არ მოხერხდა და რა მიზეზები არის რის გამოც რისი გადალახვაც რა პრობლემები არის ისი გადალახვაც ვერ მოახერხა ქართულმა სახელმწიფომ იმისთვის რომ სტიმული მიეცა ამ დემოგრაფიის ზრდისთვის ქვეყანაში ამის უამრავი საშუალება არსებობს ხო რეკლამით დაწყებული მატოსოციალური პაკეტები არა და რა მიმართულებებია რომლებიც ამას ხელს შეუწყობდა რა გვაინტერესებს დემოგრაფიული პრობლემები და მისი მიზეზები თუ შრომის კოდექსი ეს ორი არა მე ვიგულისხმობ ვიცი ორი სხვადასხვა რამე მე რაღაც ერთმანეთთან თანაკვეთა და თანხვედრა მე ვიგულისხმობ რომ გარდა ვთქვათ შრომის კოდექსში ვარ არის დაცული კიდე კანონმდებლობით რა უშლის ხელს დემოგრაფიას ეს ჯერ შრომის კოდექსი გვერდზე გადავდოთ მოდი ჯერ ვთქვათ დემოგრაფიაზე რა მდგომარეობა გვაქვს ახლა აღწერის ჩატარების შემდგომ გადაიანგარიშეს დემოგრაფიული კოეფიციენტები მოსახლეობის გადაანგარიშებულ მონაცემებთან მიმართებაში და გუშინ ნახე 2025 წლის მაჩვენებელი იყო 9.7 პრომილი. ჩვენთან ეშლებათ ხოლმე დემოგრაფიულ შობადობის დონეს ეძახიან ხოლმე რეპროდუქციის კოეფიციენტს fertility rate არის ეგეთი მაჩვენებელი. ქალის ერთ ქალზე მოსული ბავშვების მშობიარობების რაოდენობა. საქართველოში ეს არის 2025 წლის მაჩვენებლით, მსოფლიო 2024 წლის მაჩვენებლით 1.9, ხოლო შობადობის მაჩვენებელი ეს არის პრომილებში იზომება, ანუ 1000 მოსახლეზე დაბადებულების რაოდენობა 9.7 იყო 2025 წლის მაჩვენებლებით გადაანგარიშებული მაჩვენებელი. სიკვდილიანობის მაჩვენებელი ცოტა უფრო მაღალია, 10.7-ია და ბოლოს უკვე რამდენიმე წელია ეგრეთ წოდებული პანდემიას რო ეძახოდნენ და მე კოვიდ შიზოფრენიას ვეძახი, მაგის მერე შობადობის სიკვდილიანობის მაჩვენებელი შობადობის მაჩვენებელს აღემატება. რას იმას ნიშნავს, რომ ბუნებრივი მატების ვექტორი საქართველოში არის უარყოფითი. ეს არის შედეგები. ეხლა მოდით ბარემ სანამ ამის მიზეზებზე ვილაპარაკებდეთ, ჯერ შევხედოთ რეგიონში რა მდგომარეობაა, ჩვენს ირგვლივ არის სომხეთი, აზერბაიჯანი. სომხეთი დაგვეწია უკვე რაოდენობაში ცოტა გაგვასწრე კიდეც. სომხეთში ამ რეგიონში შობადობის მაჩვენებელი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საქართველოში თქვენ წარმოიდგინეთ. მე ვგულისხმობ რაოდენობა, მე რომ დავხედე ყოველთვის მონაცემებს, სომხეთის მოსახლეობა ხო ჩამოგრჩებოდა რაოდენობრივად, ახლა არ ჩამოგრჩება ისე თითქმის გაგვითანაბლია.
გაიზარდა. მაგას კარგად ნახვა უნდა, ნახავ ჯერ. კი, არა. მე რაც ნახე ეს იყო, თუმცა ბოლოს ის შარშან ნახე და იმიტომ რომ აზერბაიჯანი სამჯერ აღვემატება. იმიტომ რომ 64 ჯერ. აზერბაიჯანში შობადობის მაჩვენებელი ნულოვანი წლების დასაწყისში იყო ძალიან მაღალი. ეხლა აზერბაიჯანში შობადობის მაჩვენებელი ჩვენზე დაბალია, თურქეთშიც, სომხეთშიც, რუსეთში. კარგი ცხოვრება, მოკლედ დასავლური ორიენტაცია რაღაცა გამრავლების სურვილს აკლებს თუ რა. აქ არ არის ესე ტრივიალურად არ არის საქმე. აქ არ არის, სიკვდილიანობის მაჩვენებელს რაც შეეხება ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი სიკვდილიანობის მაჩვენებელი გვაქვს. ასაკობრივი ჯგუფი? რეგიონში, სიკვდილიანობის მაჩვენებელი ზოგადად. მე ასაკობრივი ჯგუფში როგორ არის, მეთქან ჩვენთან სიკვდილის მაჩვენებელი მაგალია ასაკობრივი შემადგენლობა როგორია? ასაკობრივი შემადგენლობა არ მინახავს დეტალურად, მაგრამ საქართველოში მაღალი სიკვდილიანობის ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ მოსახლეობის ფარდობითაც საშუალო მაღალი საშუალო ასაკი. იმიტომ რომ საქართველოში მოსახლეობის დაბერების ტენდენცია დაიწყო 90-იანების ბოლოს და დღემდე გრძელდება. ახლა სხვაგანაც დაიწყო იგივე ტენდენცია ამ ქვეყნებშიც, მაგრამ ჩვენ უფრო ადრე დავიწყეთ და ამიტომაც ჩვენთან სიკვდილიანობის მაჩვენებელი უფრო მაღალია. ამას აქვს თავისი მიზეზები. რა იწვევს შობადობის შემცირებას. ეს არის პირველ რიგში, ეს არის საზოგადო ცხოვრების წესი. ბოლო 35-40 წელია მიმდინარეობს აღვირახსნილი პროპაგანდა, ანტირეპროდუქციული პროპაგანდა. ის რომ მთელი ეს ფემინიზმი, მთელი ეს ძაღლთმადიდებლობები, მთელი ეს ყველაფერი, ყველა ეს კონსტრუქტი, ემსახურება ერთადერთ რამეს, არ გამრავლდეთ child free ცხოვრების წესი. მე კიდევ ცალკეული ამხანაგების გამოსვლები ახლა არც სახელი და გვარს არ ვიტყვი, რეკლამა არ მინდა გავუკეთო უბრალოდ რა ამ ადამიანებს, რომლებიც აი ამ წესებს მე რაღაც ფემიციდი ხდება ჩვენთან, რაღაცა ეს მე ამას ახლა დანაშაულს აქვს თავისი სახელი, დანაშაულს აქვს თავისი შემადგენლობა და შენ ამ ყველაფერს ერთ კონტექსტში აერთიანებ, ყველაფერი ეს ემსახურება ერთადერთ რამე, შობადობის შემცირებას. და ოჯახის როგორც ასეთი დისკრედიტაციას. ოჯახის როგორც სოციალური ერთეულის დისკრედიტაციას. ამას ემსახურება ეს ყველაფერი. მოგწონს ჩვენ ეს თუ არ მოგწონს. თუ შეხედავთ საქართველოში შობადობის მაჩვენებლებს რაიონების მიხედვით, დაინახავთ, რომ შობადობის მაჩვენებელი შედარებით უკეთესია იმ რაიონებში, რომლებიც ქართული საინფორმაციო სივრციდან არიან გასული მეტნაკლებად. ქართული საინფორმაციო სივრცე არის მომწამლელი სივრცე ამისთვის. და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი დაბალი შობადობის არის, ჩემი აზრით, განათლების სისტემის პრობლემა. განათლების სისტემა არის ერთ-ერთი მთავარი, რამაც უნდა უზრუნველყოს საქართველოს მოქალაქის აღზრდა, საქართველოს მოქალაქის ჩამოყალიბება. ანუ იდეოლოგია. იდეოლოგია. კი ბატონო, ხვალინდელი დღე არ ჩანს. აი ხა, როდესაც განათლების რეფორმაზე ლაპარაკობენ, ეს მთავრობის შესანიშნავი ინიციატივაა. მაგრამ მთავარი აქ არის შესრულება, რა როგორი იქნება ამის. ახლა მე რომ მომწევ სტრადივარიუსის ვიოლინო ვერ დაუკრავ. იმიტომ კი არა რომ ვიოლინო არ ვარ, იმიტომ რომ მე არ ვიცი დაკვრა. ხო? ამიტომ როგორ შეასრულებენ ამას? ახლა მაგალითად განათლების რეფორმაზე რომ ლაპარაკობთ, აუცილებლად გამოვარდება ხალხი ახლა ესეთი აქტიური და ხმაურიანი ნაწილი საზოგადოების და დაიწყებენ რაღაც დეციბალებით იდეების შახშობა, ჩვენთან არის ყველაზე ფეხბურთზე უფრო პოპულარული სპორტია. დეციბალებით ამ ხანაგებს ვერ აჯობებ, მათ ყვირილის გარდა აფერიციან და რა თქმა უნდა, ხო? და ეს მოკლედ განათლების რეფორმა ეს არ არის მხოლოდ მასწავლებლების ხელფასის და მასწავლებლებს ახლა იგივე სტრადივარიუსის ვიოლინოს და ჩემი შეუთავსებლობის შესახებ მე სტრადივარიუსის ვიოლინოსთან ერთად მილიონი მომწე, ხო, მაინც ვერ დაუკრავ, იმიტომ რომ არ ვიცი.
ანუ ამ ხელფასების გაზრდით ვერ მიაღწევ შედეგს. ამისთვის საჭირო არის ახლა მაგალითად არის საუბარი არის ეგეთი ცნება პიროვნების მოდალური ტიპი. ანუ სხვანაირად რო ვთქვათ სამაგალითო ადამიანი. ვინ არის დღეს სამაგალითო ადამიანი? ეს არ არის ერთი კონკრეტული პიროვნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის. ეს არის საზოგადოებრივი კონსტრუქტი. აი რა თვისებები ადამიანის არის სამაგალითო. დღეს ერთადერთი სამაგალითო რაც არის ადამიანის რომ არის იყოს პოპულარული ნებისმიერ ფასად თუნდაც საყოველთაო დედისგინების ობიექტი იყოს, თავარია იყოს ყურადღების ცენტრში და იყოს ფულის მშოვებელი. ხო? ეს არის კაპიტალიზმის ესეთი პიროვნების მოდალური ტიპი. ანუ როდესაც მიზანი არის არა ჰარმონია, არამედ წარმატება. ყველაზე წარმატებული უჯრედი ადამიანის სხეულში არის კიბოს უჯრედი. რომელმაც თვითონ იცის თავისი ამბავი, ტვინის ბრძანებებს არ ემორჩილდება და მრავლდება როგორც უნდა, ამას სიმსივნეს ეძახიან. და შემდგომ როცა ფილიალებს, ანუ მეტასტაზებს გახსნეს მთელ ორგანიზმში, მე მთავრდება ყველაფერი ამით. ანუ როდესაც მიზანი წარმატება ადვილია. როდესაც მიზანი წარმატება, მაშინ აი ესეთი კონსტრუქცია პიროვნების მოდალური ტიპი. ხოლო როცა მიზანი ჰარმონია, უნდა იცოდე რომ მარტო შენ არ ხარ ამ ქვეყანას და შემდეგ ვიღაც ინტერესები უნდა გაითვალისწინო. და აი ეს უკვე ოჯახის დისკრედიტაცია ამიტომაც არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. ოღონდ ახლა ნუ დავაბრალეთ მარტო ჟურნალისტებს. არა, ჟურნალისტი არაფერს. არა, მე გულისხმობ მედია რატო არის ასე მობილიზებული? ჟურნალისტი არის რუპორი მხოლოდ ეს. ამას გულისხმობ, ვისი რუპორია ამ შემთხვევაში? ვისი რუპორი არის და აი ამ კონსტრუქციის წარმოქმნელი ხალხის, რომელთა მიზანიც არის ეს ყველა სასაცილო ისე რომ დამალული არსად არაფერი არ არის. არის ოქროს მილიარდის თეორია, მოსახლეობის შემცირების თეორიები და დაწყებული მალთუსიდან, ბატონო ჩემო, ეს გუშინგი არ დაწყებულა. და აი ეს მოკლედ აი ამ საინფორმაციო სივრცე მარტო მედია არ არის. საინფორმაციო სივრცე არის ყველაფერი, დაწყებული ლიტერატურა, ხელოვნება, თეატრი, კინო, ყველაფერი მხატვრობა, ყველაფერი. ანუ ადამიანი საერთოდ იღებს ინფორმაციას. ყველაფერი ეს და ჩვენთან საინფორმაციო სივრცე შობადობის და რეპროდუქციის თვალსაზრისით არის მომწამლელი, შხამიან საინფორმაციო გარემოში ვართ. და ამ საინფორმაციო გარემოდან ვინც ოდნავ მაინც გასული არის, იქ შობადობის მაჩვენებლები შედარებით უკეთესია. მოდი იქნებ დასკვნები აქედან გამოვიტანოთ. ახლა გამოსავალი რა არის? გამოსავალი არის პირველ რიგში სწორედ ამ განათლების რეფორმის კარგად გაკეთება. გაკეთება ისე როგორც საჭირო არის, ხო და არა მექანიკური მიდგომით, არა იმით რომ მაგალითად მასწავლებლებს გაუზარდოთ ხელფასი. მაგალითად ძალიან კარგი არის ის სკოლაში ფორმების შემოღება. ეს ერთ-ერთი ნაბიჯია, მაგრამ აქ არის ნაბიჯები, მთელი მოზაიკა, მთელი კომპლექსია, მთელი კასკადია. ფორმა ის მხოლოდ ფორმა ასე ვთქვათ, გარეგნული, მთავარი აქ არსია, შინაარსი, რა იგივე სახელმძღვანელოები, იგივე სწავლების წესი, მეთოდები, იგივე სკოლები და რაც ყველაზე მთავარია. ჩეზარე ლომბროზოს აქვს ერთი ძალიან საინტერესო კვლევა დაწერილი იტალიური ქალაქების დემოგრაფიული კვლევა და დასკვნა ეგეთი რომ ურბანიზაცია არის ურბანიზაცია იწვევს შობადობის შემცირებას. და საქართველოში ურბანიზაციის დონე არის ტემპი არის ძალიან მაღალი. ამის კონტრღონისძიება, ყველაზე ეფექტური კონტრღონისძიება არის სწორედ ის განვითარების 100 წლიანი პროგრამა, რომელიც არის მთავრობის ინიციატივა, მაგრამ აქაც საქმე არის შესრულებას. ისევ ჩემი და სტრადივარიუსის ვიოლინოს მძიმე დამოკიდებულებაზე რომ გავაკეთოთ პარალელი. ეს მოკლედ ეს 100 წლიანი განვითარების 100 წლიანი პროგრამა უნდა იყოს სიმეტრიული განვითარების პროგრამა, რომელიც იქნება აქცენტირებული ძირითადად რომ განვითარების სიმძიმის ცენტრი უნდა გადავიდეს პერიფერიებში და განვითარება უნდა ეფუძნებოდეს რეალური ეკონომიკის განვითარებას და არა აი ამ მომსახურების ეკონომიკის განვითარებას, რომელიც ჩვენთან ახლა ჩვენი ეკონომიკა რეალურად მომსახურების ეკონომიკა. ეს ეკონომიკური ზდები რომ არის რომ ამ თელი და რაღაც
100%-ით ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. ტურიზმიც კარგია, ტრამპ ტაუერიც კარგია, იგლ ჰილსიც კარგია, ყველაფერი ეს კარგია. მაგრამ რეალურად აი ამ ბოლო მოვლენებმა, რასაც ახლა ჩვენ ხედავთ, ამ მოვლენებმა აჩვენა, რომ რეალური ეკონომიკა თუ არ არის საფუძველი, ეს როგორც დუბაის კეთილდღეობა და ასე შემდეგ, ეს არის ქვიშაზე აშენებული და ძალიან კეთილდღეობა. უკაცრავად ბაცულო ამდენი ხანი რომ თან არა მე ვიყურებ რომ ბალანსი დაცული იყოს. თუმცა რეალური ეკონომიკა თითქოს აქვს აგერ საუდის არაბეთს, მაგრამ ამან არაფერი ის აქვს, მაგრამ ესეც დუბაისავით ესეც აღმოჩნდა რომ კი ბატონო ქვიშაზე იყო აშენებული. დუბაი განსაკუთრებით ნათელი მაგალითია. კი ბატონო. ეხა გადავალ ჩვენს დავუსვამ კითხვას ეს გადავალ ცუდად მეც ცუდად დავიწყე ასე თქვა. დიახ, კითხვას დავუსვამ, აი თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო არჩიბალდა, განათლება ანუ მარტო სახელმწიფოს ვალდებულება არის ეს მოქალაქეს თვითონ ადამიანებს საზოგადოებას ხალხს არ აქვს ვალდებულება თუ ჩვენ უნდა დაველოდოთ თქვა ზემოდან წყალობა ზემოდან შექმნილ პირობებს და შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას პირობებზე არ ვამბობ მე არა მე აი მაგალითად მე სულ შემოვიტან ცოტა დაძაბულობას სულ მახსენდება ანჩის ხატის ამბავი არა როგორ გადარჩა ანჩის ხატი ჩვენ არ ვიცით ვინ გადაარჩინა გლეხმა ზურგით ჩამოიტანა ხო შემოსების და სახელმწიფოს არაფერი არ უზრუნველყია ისე არც უსაფრთხოება არც ის უთქვამს რა უნდა გაეკეთებინა მაგრამ ანიცოდა რა უნდა გაეკეთებინა და ეს შემოგვინახა და ეს არ იყო თქვათ რაღაც რომ გამორჩეული გმირი ხო ვიღაც არც ვიცით ხო დაიკარგა ეს usახელო უფლის ციხელივით ანუ ისე რახან ჩვენ ხელოვნებაში და ლიტერატურაში გადავედით ამ პარალელს მოვიტან სტრადივარიუსის ვიოლინოსი არ იყოს ანუ ჩვენ ადამიანებს ჩვენ არ გვაქვს პასუხისმგებლობა ჩვენ მხოლოდ ველოდებით შესაფერის პირობებს იმისთვის რომ გვყავდეს ბევრი შვილი ჩვენ არ გვაქვს პასუხისმგებლობა ჩვენი სახელმწიფოს მიმართ თქვათ არ აქვს პასუხისმგებლობა ხელისუფლებებს ჩვენც არ გვაქვს მე ვიცი მე კითხვას ვსვამ ვიცი არა ეს მე ცოტა შორიდან დავიწყებ იმიტომ რომ რაღაც დემოგრაფიაზე იყო და რაღაც უბრალოდ მაგდეტალსაც გავსებ ბოლოს ესე იგი ეს ბატონი საუბრობდა რომ კულტურულ ფაქტორებზე რა კულტურული ფაქტორები და სიწვევს შობადობის შემცირებას შეუძლებელია ამას არ დავეთანხმოთ და საკმაოდ ესე ვრცლად აღწერა უბრალოდ მე ჩემ რაღაცებსაც დავამატებდი მაგრამ მოდი მაშინ მე გავყოფ ესე მე პირიქით დავიწყებ ეკონომიკურიდან და შემდგომში ვიტყვი კულტურულ ფაქტორებს იმიტომ რომ კულტურული ფაქტორები მართლა ესე ღრმად გაიშალა გამოსავლის ნაწილშიც ასევე ხო შეუძლებელია აბსოლუტურად მესმის ეს როგორ თქვა იდეოლოგიური პროპაგანდა, პირადი კეთილდღეობის, პირადი ბედნიერების, რომ აი რაღაც შვილი ან საერთოდ საჭირო არ არის, ან ძალიან გვიან ასაკში უნდა გააჩინო, ეს მესმის მართლა ძალიან დიდი ხანია მიმდინარეობს, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში შეუძლებელია არ დაინახო ეკონომიკური ფაქტორები ამისთვის, იმიტომ რომ ესე იგი უსწორად მახსოვს მარტო წინა წელს 146,000 ადამიანი წავიდა ემიგრაციაში. ახალგაზრდების უმრავლესობა, ანუ ის ხალხი, ვინც ოჯახები უნდა შექმნას, მათი აბსოლუტური უმრავლესობისთვის 90%-ისთვის ოჯახის შექმნა და შვილის გაჩენა კი არა. მარტო ცხოვრებას კი გამოწვევა. წარმოგიდგენიათ, რომ მედიანური ხელფასი საქართველოში არის დაახლოებით 1000 ლარამდე მერყეობს, ხო? 1000 ლარი რო გაქვს თქვა კაც ხელფასი და უნდა დაოჯახდე შვილი გააჩინო და წარმოიდგინე არ ყავს რა მშობლები რომლებსაც შეუძლია შენი შენაო ხო შენ დაბალი ხელფასი გაქვს მშობელი ხო რაღაცა დიდი გამონაკლისი არ იქნება ხო ამ სტატისტიკაში ხო რომ მშობელი დაგეხმაროს ამ მშობელი უნდა გეხმარებოდეს ხო ზრდასრულ ადამიანს ხო ხელფასების მხრივ სავალალო მდგომარეობა გვაქვს საბინაო პოლიტიკის მხრივ სავალალო მდგომარეობა გვაქვს მე ვერაფერში იმედს ვერ ხედავენ ეს ხალხი ხო შრომის კოდექსი იყო ნახსენები და მოგექცევა რა მაგაზე დეტალურად გაშლის შესაძლებლობა, მაგრამ ადამიანს როგორ თქვა ეს მარტო პასუხისმგებლობა კი არ არის როგორ თქვა ან სახელმწიფოს მიმართ ან საკუთარი შვილის მიმართ გაქვს პირველ რიგში პასუხისმგებლობა პოტენციური შვილის მიმართ ხო ამ ეკონომიკურ რეალობაში როცა მთელი სახელმწიფო და ბიზნეს სექტორი მობილიზებულია შენ დაჩაგვრაზე შენს დამონებაზე არანაირი სერვისის მოწოდებაზე
ამ გარემოში შვილის გაჩენის სურვილი ძალიან ცოტა ადამიანს უშლება და ძალიან ცოტას რამდენსაც უშლება, იმდენს უჩნდება რა. იმიტომ რომ დანარჩენისთვის ჯერ შვილის ყოლა საქართველოს ეკონომიკურ სისტემაში ახალგაზრდების უმრავლესობის არის მინიმუმ კულტურულ ფაქტორებს არ უარყოფ, რა თქმა უნდა დავამატებ ჩემსას, მაგრამ არის უზარმაზარი რისკის შემცველი, იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს რეალობაში, როცა არც სახელმწიფო გიგას გვერდში, არც დასაქმების შესაძლებლობა, არც ოჯახიდან რაღაცა ზურგი გაქვს, რომელიც და აღმოჩნდეს ამ რეალობის წინაშე პირისპირ. ხა, აი გულწრფელად გეტყვი და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანის აზრს გამოვთქვა მე, ხო? კარგი, მე არა ვარ ეგ ადამიანი და რაღაც კონკრეტ ჩართული ვარ აი იმაში, რომ ზუსტადაც რომ რაღაც უკეთესი გახდეს ქვეყანა, უკეთესი ეკონომიკა, უკეთესი პოლიტიკა, მაქსიმალურად რაც შემიძლია, როგორც ერთ აქტივისტ ჟურნალისტს ამას ვაკეთებ, ხო? ჩემს გარშემო, ვინც არიან ახალგაზრდების აბსოლუტურად და ის ზუსტად ვიცი, მაყურებლის ძალიან დიდი ნაწილი გაიგებს ახლა რას ვარ. ყველა ან უკვე გაქცეულია, ან გაქცევაზე ფიქრობს. აი ჩალა ვინც ასული არ არის უბრალოდ ფიზიკურად ვერ ახერხებს ამას რომ წავიდეს. იმიტომ რომ აი მაგალითად ჩემ ბავშვებს ახლა მანგლისში გადმოვედი აგარაკის საცხოვრებლად, ხო? და ჩემ ბავშვებს მეგობარი მოვიდა, ხო? მეორე შვილი შეეძინა. თვითონაც მუშაობს, მეუღლეც მუშაობს, ორი შვილი ყავთ. საბუთებს ამზადებენ ემიგრაციისთვის. იმიტომ რომ ერთს აქვს ხელფასი 1100 ლარი და მეორეს 900 ლარი. და ზუსტად იციან რომ ეს არის ამ ქვეყანაში მათი ფიქსირებული შემოსავალი მინიმუმ შემდეგი 10 წელი. ქვეყანაში სადაც ჯანდაცვა ხელმისაწვდომი არ არის. ქვეყანაში სადაც ხარისხიანი განათლება ხელმისაწვდომი არ არის. ანუ თუ რამე კიდე ხარისხიანი გინდა, ამაში კიდე დამატებით ფული გჭირდება. ანუ ვინც შოა, როგორ თქვა, რეპროდუქციაში მონაწილეობს, ისინიც გაქცევაზე ფიქრობენ. შესაბამისად, მე მაგალითად კულტურულ ფაქტორზე რო გადავიდე ახლა რა, აბსოლუტურად გეთანხმებით რომ არსებობს კულტურული ფაქტორები და ეს არ არის წმინდად ქართული მოვლენა. ამიტომ ეს არის გლობალური მოვლენა და პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოედინება ჰოლივუდი ამის ერთ-ერთი სხვადასხვა პროპაგანდისტი. რუსული სოცმედიაც ასე შემდეგ. რუსულიც კი ბატონო. წარმოუდგენიათ ხოლმე არის ხალხი, რომელსაც წარმოუდგენია, რომ აი რაღაცა რუსული სოცმედია და ან ფედერალური არხები რაღაცა კონსერვატიულია თუ რაღაცა არა, ჩვეულებრივი ლიბერალური ჰოლივუდის ანასხლეტია ყველა. ხო, ჩვეულებრივი ლიბერალური კულტურული დღესდღეობაა რუსეთშიც და რა ვიცი, ჩვენ ლიბერალებზე ლიბერალობაში კიდე ბევრად წინ არიან სულები. ამიტომ ხო, ეს უბრალოდ რაღაცა პოლიტიკური ლიბერალიზმი არ არის და ამიტომ ეჩვენებათ რომ რუსეთი არ არის ლიბერალური, თორემ კულტურულად ბევრად უფრო ლიბერალურია ვიდრე საქართველო და ბევრად უფრო მოწამლულია ესე რომ თქვა ციტირება რომ მოვახდინო, ხო? და მაგრამ მე მაინც მჯერა რომ სამხრეთის ქვეყნებში ისეთი როგორც არის საქართველო ეს პროპაგანდა დიდად ვერ იმუშავებს თუ იქნება სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. იმიტომ რომ სამხრეთია რა, კარგი ამინდია, კარგი ხასიათია და ასე შემდეგ. ხო, აი მაგალითად აი როგორ თქვა სტუმართ მოყარეობა ეხლა შობადობასთან არ არის რა კავშირში რა, მაგრამ უბრალოდ აი კულტურული ფაქტორიდან ხა მიყვარს. მაგრამ ოჯახთან არის კავშირში სტუმართ მოყარეობა. ოჯახთან და აი ანთროპოლოგიურ თვალსაზრისით რო დავინახოთ, უფრო აი რაღაცა პრობლემა რაღაც სხვა ნაწილში, რომელიც შეიძლება იყოს იგივე პრობლემა შობადობის ნაწილში, ხო? აი ოდითგანვე ეს რაღაცა დამკვიდრება, ხო ხდება, ოდითგანვე საქართველოს ცნობილია ამ სტუმართ მოყარეობით, რომ აი სტუმრის მოსვლა გიხარია, ეტატიჟები ბევრს და ასე შემდეგ, ხო? ეს თუ დააკვირდით, ძალიან შემცირდა საქართველოში და მე ძალიან ბევრს მოგზაურობ მთელი საქართველოს მასშტაბით, სხვადასხვა სოფლებში და ქალაქებში და ასე შემდეგ. ამის შემცირების მიზეზი ის კი არ არის, რომ ხალხი დაკავებული გახდა და რაღაც აი ლონდონის ცხოვრება, რომ წამებს ვითვლით და ასე შემდეგ, ხო? არა. სტუმრის მიღების
შესაძლებლობა აღარ აქვს. იმიტომ რომ სტუმართ მოყვარეობა ქართულ კულტურაში ნიშნავს გამასპინძლებას. კი, იმასაც ნიშნავს, რომ რაც გაქვს წყალი, პური, ყველი შეიძლება ამით გააკეთო, მაგრამ ეს ნიშნავს გამასპინძლებას, რომ შენ ამის თავი დრო უნდა გქონდეს, პრობლემებისგან არ იყო დაცლილი, ხო? ვთქვათ, ეხლა შეიძლება საბჭოთა კავშირის პერიოდში მაგალითად არ იყო ეხლა როგორც სიმდიდრე, როგორც ასეთი, მაგრამ იყო ეკონომიკური სტაბილურობის დონე, რომელიც იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ნებისმიერ მომენტში მზად ყოფილიყავი სტუმრის მისაღებად, გასამასპინძლებლად, ასე შემდეგ და ეს მორგებული იყო მთლიანად, როგორც ვთქვა, ეს ეკონომიკური შესაძლებლობა შესაძლებელს ქმნიდა ქართულ ტრადიციას, რომელიც ბევრად საუკუნეებით უფრო ძველი იყო, ვიდრე საერთოდ რამე სიტყვა საბჭოთა კავშირიდან რამე ეგეთი გაჩნდება. და მაშინ, ბატონო არჩიბald ვიკითხავ აუცილებლად. თუ შეიძლება დავაზუსტებ და მე გაგრძელებთ, არ არის პრობლემა, დროს არ წაგართვევთ. და როდესაც ეს ტრადიცია ჩამოყალიბდა, მაშინ ქართველს გადასდიოდა თავზე? სტუმართ მოყვარეობის ტრადიცია ჩამოყალიბდა. ფეოდალურ საზოგადოებაში, სადაც ადამიანი მიბმული იყო მიწის დამუშავებით, ყოველთვის იღებდა მინიმუმ საჭმელს მაინც. და ეხლა რატო ვერ იღებს მინიმუმ საჭმელს მაინც? და მწვანილის урბანული урბანიზაცია. ანუ არ უნდა მწვანილის მოყვანა და თავისი საკვების მოყვანა. უნდა რომ მე სიმწავე არა უნდა? ნახეთ მომისმინეთ და როცა ცხოვრობ ფეოდალურ სამყაროში, სადაც ჯერ ინდუსტრიული რევოლუცია არ მომხდარა და შეგუებული ხარ ამას, რომ ეს მოითხოვს უზარმაზარ შრომას, რომ ელემენტარულად ჭამო, ეს არის საერთოდ სხვა მოცემულობა და ამ რეალობაში ცხოვრობ. მაგრამ 21 საუკუნეში, როცა ჭამისთვის შრომა ნიშნავს თავგანწირვას, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით ამით ეს ყველაფერი ასე არ უნდა იყოს. რა თქმა უნდა, мотиваცია გაქვს ძალიან ნაკლები. ანუ ფერმერობა არ ვარ გა, ნუ როგორ არ ვარ გა, მაგრამ ამას ჭირდება ინვესტიცია და უბრალოდ საკუთარი თავის გამოკვებისთვის სოფლის მეურნეობა დღეს საქართველოში ინვესტიციის გარეშე, ანუ თუ არ შეგიძლია ინვესტირება გააკეთო ტექნიკაში, თუნდაც საკუთარი მცირე მეურნეობის მოდერნიზებაში და სოფლად ცხოვრები ნებისმიერი ადამიანი დამეთანხმება ამაში, ეს იწევს იმხელა, ამას ჭირდება იმხელა ფიზიკური შრომა, ამას ჭირდება იმხელა თავგანწირვა და ისეთ განუვითარებელ მუნიციპალიტეტებში, სადაც აღარც სკოლა ვარგა, არც რამე ტრანსპორტია, არც რამე კულტურის სახლია, არაფერი. მოიცით, ახლა საბჭოთა კავშირის დროს რაიონი არ არსებობდა, სადაც კინოთეატრი არ იყო, საკონცერტო დარბაზი არ იყო, ხო? აგერ ახლა იმ ანგლისში ვარ, რომელიც საკურორტო ზონად ითვლება და თავარ პარკში არის ძველი საბჭოთა კავშირის დროინდელი აშენებული უზარმაზარი ულამაზესი ამფითეატრი. მახსოვს, კი ბატონო, ფილმებს უყურებდი ბავშვობაში, კი ბატონო. და ეგეთი რამდენი. და უტება, ეგეთი რამდენი. ხო, სოფლად ცხოვრება მარტო ის ხო არ არის, რომ შეჭამე დაიძინე, ხო? რაღაცა გინდა, ხო, მით უმეტეს თანამედროვე სამყაროში. ეს, ანუ სოციალური და კულტურული ცხოვრება გამქრალია საერთოდ სოფლიდან. და სტუმარმა ახსენა, რომ უკასკარ ბატონი ნოდარი, ხო? დიახ, ბატონი ნოდარი, დიახ. ძალიან დიდი ბოდიშოფტი ხო დავიწყდა. ბატონი ნოდარი ახსენა, რომ урბანიზაცია არისო ძალიან მაღალ ნიშნულზე, ხო? ანუ ქალაქში გადმოსული ან ქალაქის მოსახლეობა, ხო? და ქალაქის მოსახლეობაში ეს საერთოდ არ არსებობს, რომ ბუნებრივი გზით შეგვიძლია მოიპოვო საკვები და იყო როგორ თქვა, ბუნებრივი გზით სტუმართ მასპინძლობით დაკავდე, ხო? პირდაპირ შენ ხელფასთან არის ეს მიბმული, ხო? ანუ ამ დაუცხოვებას ისეთ სამხრეთულ კულტურაში, როგორც ვართ ჩვენ, კიდევ უფრო მეტად განსაკუთრებულად თბილი, სოციალურად აქტიური, ხო? იწვევს ეკონომიკური წესრიგი. და ეკონომიკური წესრიგი, როცა ვსაუბრობთ ნეოლიბერალიზმზე, ნეოლიბერალიზმი არის კულტურული პროექტიც ასევე, ანუ არ არის მარტო ეკონომიკური პროექტი, ამ ეკონომიკურ წესრიგს, ანუ რესურსების მაქსიმალურად ეკონომიკური ელიტის ხელში აღმოჩენას, მაქსიმალურ დერეგულაციას, პრივატიზაციას, რომელიც იწვევს საშინელ სოციალურ უთანასწორობას, ჭირდება კულტურული პროპაგანდაც. ანუ, როგორ თქვა, ესე იურული ინდივიდუალიზმის დანერგვა, ადამიანების ერთმანეთისგან გათიშვა, რაც მე შემოდის სხვადასხვა კულტურული კოდებით.
სტომართმოყვარეობის ესე იგი მაგალითი მოვიყვანე იმისთვის, რომ აი მაგალითი წყალსახა მაგალითია იმისა, რომ რომარა ეკონომიკური ფაქტორი არ იქნებოდა ასე შემცირებული დღეს ეს საქართველოში. და მართლა ვატყობ ხა თუნდაც 90-იანი წლებიდან მოვდივარ, ხო და ძალიან დიდი გაჭირვება და ის იყო, მაგრამ ის კრიზისი იწვევდა იმას კიდევ გაერთიანებას. ასევე ძალიან ახლოს იყო, რაც არ უნდა გაჭირვება ყოფილიყო იმ პერიოდთან, როცა ნორმად იყო მიჩნეული ეს და გაჭირვებას კი ახერხებდა ხალხი. და დღეს აღარც ეკონომიკური გარემო უწყობს ამას ხელს და აღარც კულტურული. ასია შობადობის ნაწილშიც მე ასე ვხედავ, რომ არ პირველ რიგში ეკონომიკა არ უწყობს და რა თქმა უნდა ჩართულია ნეოლიბერალური კულტურული პროექტი, რომელიც არა ქართული მარტო ქართულენოვან საინფორმაციო იმაზე არ არის, რუსულენოვანშიც იგივე ხდება, ამერიკულენოვანშიც იგივე ხდება, იმიტომ რომ ზოგადად ამ სისტემას ჭირდება ნაკლები ადამიანი. ეხლა ტექნოლოგიები იყო, ხო, ნახსენები. ჩვენ შევდივართ რობოტიკის ეპოქაში. არა ერთმა კომპანიამ ჩინეთში, სხვაგანაც და ასე შემდეგ უკვე შექმნეს ქარხნები, რომელიც ახლა Honda-ს დირექტორი იყო ჩასული ჩინეთში და ნახა ჩინეთის ეგრეთ წოდებული ბნელი ქარხნები ქვია რა dark factories, სადაც ადამიანი საერთოდ აღარ არსებობს და მთლიანად მექანიზებულია წარმოება, ხო? ანუ აი ამ კაპიტალისტურ სამყაროში, სადაც ამოცანა არის უბრალოდ მოგება და არა, თქვათ, ხალხის კეთილდღეობა, ხო? იქ უკვე კითხვაც ჩნდება, რომ რა უნდა უყო ამდენ ხალხს, რომელსაც იმ მონურ სამსახურსაც ვეღარ შეთავაზებ. მაგალითად, ეხლა ამერიკული მაგალითი რომ მოვიყვანო, ხო? Amazon-ი ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია, რომელსაც მართავს მულტიმილიარდერი ჯეფ ბეზოსი. რომელსაც დონალდ ტრამპმა ლიბერალური ეკონომიკის ფარგლებში გაუკეთა საგადასახადო შეღავათები, ხო? და ამ საგადასახადო შეღავათებს თეორიულად ეს რეიგანის ეკონომიკა იყო ნახსენები, რეიგანიდან რო დაიწყო ნეოლიბერალიზმი, თეორიულად ეს ამართებდა ხოლმე, რომ დიდ კომპანიას თუ გაუკეთებ საგადასახადო შეღავათებს, ის მერე რეინვესტირებას მოახდენს ამ დაზოდილი თანხის ან თანამშრომლების კეთილდღეობაში, ან წარმოების გაფართოებაში, ან ასე შემდეგ, ხო? უზარმაზარი საგადასახადო შეღავათები გაუკეთა Amazon-ს და Amazon-მა 30,000 თანამშრომელი დაითხოვა უკვე ბოლო რამდენიმე თვეში, იმიტომ რომ მექანიზება მოახდინა წარმოების. და ახლა გეკითხები, გინდა საქართველოს პოლიტეკონომიური ელიტას, გინდა რუსეთის, გინდა ჩინეთის, გინდა ამერიკის, ამაგათ ვინ არის დაინტერესებული დემოგრაფიის ზრდით? მაშინ სად მიდიან? ისინი არიან დიდი ქვეყნები, ძალიან დიდი მოსახლეობით და მათ დემოგრაფიული კლება არ ემუქრება თქვათ ანადგურებით როგორც ერს ან ეთნოს, ხო? ჩვენაირი პატარა ქვეყნების შემთხვევაში ეს კატასტროფა, იმიტომ რომ უბრალოდ დათხრობასთან გვაქვს საქმე. ამიტომ როცა ეკონომიკური პრობლემები ცალსახად სახეზეა, როცა ეკონომიკური ჩაგვრა ცალსახად სახეზეა, როცა სოციალური უთანასწორობა ცალსახად სახეზეა, პირველ რიგში სახელმწიფო უნდა იმუშაოს ამის მოსაგვარებლად, თუმცა გასაგებია რომ საქართველოს მთავრობა ამ პრობლემების მოგვარებით არ არის დაინტერესებული, იმიტომ რომ ის პოლიტიკურისთან ერთად თავად არის ეკონომიკური ელიტას და ამის დღის წესრიგი შექმნილი და არაფერში არ ჩანს ეს რამე ტიპის სიკეთე ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით, ამიტომ ცხარიელა კულტურული ან გინდა საგანმანათლებლო რეფორმები არჩება უბრალოდ ფასადად, რაც არ უნდა შეიტანოს სკოლაში, ვერასდროს კულტურულ ნაწილში მით უმეტეს, იმიტომ რომ როგორ ვთქვა, ქიმიაში, ფიზიკაში, ქართულ ენასა და ლიტერატურაში რომ რაღაც ცვლილებები შეგაქვს სკოლაში, ამას გავლენა აქვს ადამიანის სუნგერზე, იმიტომ რომ გლობალური მედია ამ თემებზე არ ლაპარაკობს, ხო, ანუ ეს არ არის რასაც ყოველდღე უყურებ. მაგრამ ადამიანი როგორც ყალიბდება კულტურულად, ამაზე დღეს სამწუხაროდ, საბედნიეროდ თუ ალბათ უფრო სამწუხაროდ, ამაზე დღეს ბევრად უფრო დიდი გავლენა მედიას, კინოინდუსტრიას, სოციალურ მედიას, მუსიკის ინდუსტრიას და ამას დაუპირისპირდეს სკოლაში რაღაცა საგნის შეტანით არის მიმაჩნია ცარიელ, როგორ თქვა,
არის ტიპულთან ბრძოლარე, ვერაფერს ვერ იზავარ. არა, მე მამას არ ვეთანხმები, მე სხვათა შორის ბატონებო, თქვენ არცეც კი აუცილებლად მოგცეთ. არა, აუცილებლად მოგცეთ ბატონო და სიტყვას აუცილებლად, უკვე თქვენ ჯერია. მე ვთქვით იმას ვიტყვი, რომ მე თქვენ ვერ გეთანხმებით იმაში, რომ რაღაც ყველაფერი და მე სხვანაირისა მაქვს, მიდგომა მაქვს ზოგადად სოფხელველობრივად, მაგრამ ის არაფერს არ ნიშნავს, რომ რაღაც და ვერც იმაში ვერ დავეთანხმები, დონარჩიბალც რომ ის როდესაც ლიტერატურა იქნება თუ ისტორია იქნება, იქ იმისი მართებულად სწავლება, ვერ მოახდენს გავლენას იმაზე, რომ გარემო გადაგიმორჩიოს. არა, ეგ არ მithmams. არა, ისე არასწორად გავიგე მე. ლიტერატურა მოახდენს ისტორია მოახდენს, იმიტომ რომ ლიტერატურა, ისტორია, ფიზიკა, ჰოლივუდში, მუსიკაში და სოციმედიაში არ არის, მაგრამ ჰოლივუდში, მუსიკაში, სოციალურ მედიაში, კინოში, მუსიკაში არის გაცრავად სექსი, ცხოვრება, ნარკოტიკები, ამას ვერ გადაწონი სკოლის საგნები. ხო და მე მაგას ვამბობ, რომ ამას გადაწონი, განათლებით და ამას გადაწონი, იმიტომ რომ ადამიანი შედგება ყველა, მაგრამ ეს ახლა შორს წაგვიყვანს ეს თემა, შემდეგ ვიკამათოთ ამაზე თუ გნებათ. ის განათლება და ისიც, უბრალოდ კი ბატონო. ძალიან ძლავრი და ერთი ძალიან არ არის, მე არ მგონია, რომ ძალიან სუსტი არის. ერთი განათლება და მეორე დაბნელება მეთქი, იმიტომ რომ მეორეს მე განათლებას ვერ დაუზახებ უკაცრავ. კი ბატონო, არა, მე იმას გულისხმობ, რომ არა, ის ანუ ზრდა რა, ერთი ცუდი აღზრდა, მეორე კარგი, მაგრამ ერთის აქვს ძალიან მძლავრი ინსტრუმენტი და მეორეს აქვს უბრალოდ სკოლის სავალდებულო საგანი. სწორად გავიგე, მეც ვიტყვი ხა. როდი გავალ 10-დან. არა მგონია, მე ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ სწორად მიწოდებული ის გაცილებით უფრო ძლიერია. ეხლა მინდა ვიზიარებდე თქვენ ოპტიმიზმს. კი ბატონო, არა, ჩემი ოპტიმიზმი არ არის, მე ამაში ვარ დარწმუნებული, თუმცა გარემოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ სწორად ჩადებრასაც ჩადებ ბავშვი, სწორად და აქ არა მარტო სკოლა, აქ ოჯახსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩვენ სხვათა შორის როდესაც ვაპარაკობთ დაბალი მაჩვენებლები აქვს ჩვენს მოწაფეებს, ეს არ აქვს მარტო მაღალი კლასის ან საშუალო კლასების მოწაფეებს, ეს აქვს დაწყებითი კლასების მოწაფეებსაც, რაც იმას ნიშნავს, რომ ოჯახშიც არის განათლების პრობლემა და მარტო სკოლა არ არის ამ შემთხვევაში. მე არ ვარ ხოლმე ცალმხრივად, მე ასეთი დამოკიდებულება მაქვს, რომ ვიღაცის ბრალია დიდწილად და მეორე მხარის ბრალი არ არის. ყველას აქვს თავისი წვლილი შეტანილი იმაში, რომ ეს სიტუაცია ისე განვითარებულიყო, როგორც განვითარდა, მათ შორის განათლების კუთხითაც, მათ შორის დემოგრაფიის კუთხითაც, მათ შორის აი სოფლის მეურნეობის კუთხითაც, იმიტომ გადაბრალება სხვათა შორის ამაში ვერ დაგეთანხმებით, სხვა შორის იაპონიამ და ეს გამოკვლეულია და ჩემი ნათქვამი არ არის, იმით მიაღწია იმას, რასაც მიაღწია, რომ იაპონელს, თუმცა ჩვენს ქრისტიანულ იმაშიც ესე რომ არ შეიძლება ხელი გარეთ გაიშვირო და ეს ადამიანის ცოდვით დაცემას უკავშირდება, აქედანაა გამოწვეული, ღმერთს რომ დააბრალა ყველაფერი. იაპონიაში კულტურა არის ასეთი, თუ რამე ხდება, ეს არის მე ვარ უპირველესად თავარი დამნაშავე და შემდეგ დანარჩენი ფაქტორები დამეხმარა და სწორედ ამან გამოიწვია ის ტექნოლოგიური წინსვლა, რაც არის იაპონიაში, თუმცა ჩვენ მხოლოდ ჩინეთი აღნიშნეთ. არა, კი ბატონო, ეს აბსოლუტურად თქვენი უფლება, მე არ მიყვარს თითქოს გარეთ გაშება. არა, ბატონო დარი ძალიან დაგვეჩაგრა დროის უყრები და არა, მაშინ ჩაინიშნე და კი ბატონო. ბატონო, თქვენ რაღაცას არ ეთანხმებოდით და ასე ზემოდან უნდა ველოდოთ წყალობას, მანალის ბურღული როდის წამოვა, რომ ჩვენ დავნახეთ და ბავშვები დავაჩინოთ. ვალდებულებაა ეს. მესმის ბატონო დარმა თქვას ეს არ არის წყალობა ზემოდან. საქმე იმაშია, რომ როგორი კარგიც არ უნდა იყოს მანქანა, როგორი რაღაც მაგარი მანქანა ყავს. მონაცემებით თუ შესახედავად? აი შესახედავად მონაცემებით თუ ის ზღოლმა არ წაიყვანა, ეს მანქანა თავისით ვერ წავა რა. ანუ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მთავრობამ მოწყალება გაიღოს. მთავრობამ უნდა შექმნას სისტემა, სადაც ეს ხალხი მოქმედებს. და როდესაც ეს პერსონალური ინტერესების ვექტორები მეტნაკლებად ერთად არის, ერთი მიმართულებით უნდა მიმართოს. ეხლა ბატონ არჩიბალდს ნამდვილი სახელი არ ვიცი. არა, ესე უნდა მივმართოთ, ასე გვითხრა, ასე გვითხრა ბატონო. აი, როგორც არის. ხო, ბატონმა არჩიბალდმა რაც არის. რაღაცა ხმას ქონდა ცოტა პრობლემა. მოკლედ, ბატონმა არჩიბალდმა რაც ბძანა, ყველაფერი მართალი ბძანა. აქ არის როგორი რამე, იცით, აი, ქათამი უფრო ადრე იყო თუ კვეთს, ხო? რაღაც ესეთი რაღაც იყო.
ის რომ განათლების სისტემას ახლა სკოლაში რაღაცების შეცვლით როდის რას მივახცევთ ეს ღმერთმა უწყისო მე ერთ რამეს გაგახსენებთ გასული საუკუნის ისტორიიდან ლოკარნოს ხელშეკრულების შემდგომ დაიწყო საბჭოთა კავშირში განათლების სისტემის რადიკალური ცვლილება განათლების საბჭოთა სისტემა პრაქტიკულად შეიქმნა ლოკარნოს ხელშეკრულების დადების შემდეგ შეგახსენებთ 1922 წლის 10 ოქტომბერს მოხდა რაპალოს ხელშეკრულება გაფორმდა ვეიმარის გერმანიას და საბჭოთა რუსეთს შორის რამაც პრაქტიკულად დაშალა ანტანტა სწორედ ამას მოყვა ადოლფ ჰიტლერის გამოჩენა ავანსცენაზე 23 წლის მარტში ცნობილ დისპუტში ხოლო 25 წლის ოქტომბერში 25 წლის თარიღი ზუსტად არ მახსოვს ლოკარნოს ხელშეკრულება დაედო სადაც გერმანიას ეს პირველი მსოფლიოს რეპარაციების რეჟიმი შეუსუსტა ჰიპერინფლაცია იყო მანამდე ვისაც არ წაიგითხავთ გირჩევთ წაიგითხოთ რემარკი შავი ობელისკი სამი მეგობარი ზუსტად ამ პერიოდზე არის ეს ძალიან კარგად არის აღწერილი ეს პროცესები მანდ და ამ დროს შეიქმნა პრაქტიკულად ჩამოყალიბდა განათლების საბჭოთა სისტემა სხვა შორის ნადეჟდა კრუპსკაია იყო მაგას ხელმძღვანელობდა ეგ და მაშინ მოხდა ზუსტად ბიჭების და გოგოების კლასების გაყოფა და ქალთა და ვაჟთა გიმნაზიები რატომ მოხდა ეს მეტყვი რომ ქალთა და ვაჟთა გიმნაზიები როდესაც ცალ-ცალკეა ვაჟები როცა ერთად იზრდებიან ისინი უფრო ბრუტალური ვაჟი ესეთი მასკულინური ტიპები იზრდებიან და სწორედ ამ თაობამ მოიგო სამამულო ომის სხვა შორის მეტყვი რომ პირველი ომის პირველ პერიოდში ოფიცერთა კორპუსი პრაქტიკულად განადგურდა, მაგრამ ეს თაობა მოვიდა მერე უკვე. ბატონო და რა ქვია ვიტყვი თუ შეიძლება ეს უკვე თანამედროვე მეცნიერებითაც არის დადასტურებული რომ ვაჟებს და გოგონებს ჭირდებათ სხვადასხვა ტემპერატურული რეჟიმიც კი 2-3 გრადუსით უფრო სიგრილე უნდათ ვაჟებს იმიტომ რომ ეძინებათ აგადებდა მოძრაობის მხრივად ანუ სწავლების სპეციფიკის სხვადასხვა ტიპები არიან აბსოლუტურად და ერთად სწავლება ამ მხრივ იწვევს პრობლემას ამიტომაც ნუ მოკლედ ეს არის განათლების სისტემა ესეთი რამეა რომელიც აიხლა რო ჩადებ აი ამ ბარას გაისვრის 20 წლის შემდეგ. მაგრამ თუ ეს ახლა არ ჩადე 20 წლის შემდეგ გასასროლი არაფერი არ გექნება. ეს ერთი. ეკონომიკურ ნაწილში აბსოლუტურად მეთანხმები, კი, ეკონომიკური პრობლემები არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეკონომიკური პრობლემების მოგვარება ალბათ ისევ აი ამ განათლების სისტემის დახმარება არის. განათლების სისტემა არის აუცილებელი აი ეკონომიკური პრობლემების გრძელვადიანი მოგვარებისთვის. აი დაუშვათ ახლა ჰიპოთეტურად ვამბობ. უცებ გამოჩნდა რაღაც დიდი საინვესტიციო რესურსი. და მინდა საქართველოში ავაშენო რაღაც აი გიგანტური აი 30-იან წლებში რო შენდებოდა 40-იან წლებში რო შენდებოდა ომის მერე რაღაცა ესეთი დიდი ქარხანა მინდა ავაშენო სადაც 20-25,000 კაცი იმუშავებს 25,000 დირექტორის მოძებნა პრობლემა არ არის პირველსავე დასტვენაზე 50,000 კაცი მოვა პრობლემა არ არის უცებ გააკოტრებს იმ საწარმოს და 25,000 კაცი მინდა რომლებიც იმუშავებენ ჩარხებთან დაზგებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მომიძებნით საქართველოში 25,000 კაცს. ეხლა, როდესაც განათლების სისტემაზე ვლაპარაკობ, განათლების სისტემაზე კიდევ მეორე მარტო მასწავლებლების ხელფასი არ არის. პიროვნების მოდალური ტიპი ერთელ საინფორმაციო სივრცეს ეხება. მაგრამ განათლების სისტემამ უნდა უზრუნველყოს ადამიანების აღზრდა და გარდა ამისა სპეციალისტების გამოშვება. ეხლა, რატომ არის რომ დონალდ ტრამპს აქვს ძალიან დიდი პრობლემები? რატომ ჩავარდა პროექტი Make America Great Again, როდესაც ტრამპმა დაიწყო სატარიფო ომები და ჩინელებს თავისი თვითონ ჩინურად გაიღიმეს და კარგი ბატონო, მაშინ ჩვენც დაგიწესებთ ტარიფებს და ვისი ტარიფები აჯობებს, ნახავთო და აღმოჩნდა რომ ჩინელების ტარიფები ძალიან წოწოა ამერიკელებისთვის, იმიტომ რომ იმპორტ დამოკიდებული ქვეყანაა, ტრიფინის პარადოქსი ქვია, ახლა მას მომაყოლებთ ამდენ დრო არ სხვა დროს მოვყვეთ. ხო და უცებ ამ დონალდ ტრამპმა მოინდომა მთელი
შემიძლიათ ინვესტიციების მოზიდვა ამერიკაში, მაგრამ ამერიკაში კარგი ხანია ინვესტიციები ეკონომიკის რეალურ სექტორში აღარ მოდის მხოლოდ ფინანსურ ბაზრებზე. და ფინანსური ბაზრები რეალურად არაფერს არ ქმნის, ხოლო Make America Great Again ნიშნავს 40-იანი წლების ამერიკას, როდესაც ხალხი ჩარხებთან, დაზგებთან და რაღაცებთან მუშაობდა და რეალური პროდუქცია ექნებოდა. ეხლა თუ შეხედავთ მაგალითად დიდი ავტომწარმოებელი Ford-ი, General Motors-ი და შემდეგ უფრო ფინანსური კომპანიები ვიდრე ავტომწარმოებლები. ხო და ანუ იქაც არის 25,000 მშრომელის დაზგებთან და ჩარხებთან. ხო და ეგ პრობლემაა ზუსტად მაგ ბევრგან მithkomს და კიდე გავიმეორებ აქაც ამ ეთერში ზუსტყვი. iPhone-ების წარმოებელი კომპანიის ხო Apple-ის დირექტორმა თქვა რომ მე რომ ამერიკაში Apple-ის გამოშვები ქარხანა, iPhone-ის გამოშვები ქარხანა გავაშენო ორივე სანაპიროზე უნდა ვეძებო პერსონალი. მე ამ ხალხს რომ მოვაგროვებ ერთად საღას ერთი საღას ფილადელფიაშია, მეორე სან-ფრანცისკოშია, მესამე სიეტლშია, მეოთხე ვანკუვერშია, მეხუთე ფლორიდაშია რაღაც და ესენი მე ერთად უნდა მოვაგროვო ეს ხალხი. ამის ეს ძალიან ძვირი სიამოვნებაა. მაშინ როდესაც მე მივალ ჩინეთში, ნებისმიერ ქალაქში ყველა სპეციალობის ადამიანი არის უკვე გამზადებული და დაკომპლექტებული. ეს რატომ არის? იმიტომ რომ ჩინელებმა ჩვენი ჯოს გენიოსებისგან განსხვავებით შეინარჩუნეს განათლების სისტემა უცვლელად სხვათა შორის განათლების ის საბჭოთა სისტემა რა ჩვენთან იყო ეს სისტემაა ჩინეთში უბრალოდ ის პატარა ლპობა რაც ქონდა შერეული 80-იან წლებში რა ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ის ლპობის ელემენტები მოაშორეს და აი ამ გიგანტურ ეკონომიკას ჩინურ ეკონომიკას დღეს აი ეს განათლების სისტემა უწყვეტად ამარაგებს კადრებით ხოლო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ევროპამ და ჩვენს პოსტსაბჭოთა სივრცეში გენიოსებმა ჩვენ ხო ყველაფერში რომის პაპზე უფრო მეტი კათოლიკეები უნდა ვიყოთ რა თქმა უნდა დავანგრიეთ ეს სისტემები და სამაგიეროდ ეხლა უშვებ დიდი რაოდენობით ყარყატის უფლებათა დამცველებს ან ძაღლთმადიდებლებს ან რაღაც ვეგანებს ან რაღაც ისეთ ხალხს რომლებიც არაფრის შემქმნელები არ არიან უბრალოდ არის ქმნიან ხმაურს ამიტომ არის განათლების სისტემის რეფორმა არის ფუნდამენტი რაზეც უნდა დაშენდეს ყველაფერი თორემ აბსოლუტურად ვეთანხმები რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს ეკონომიკური, სოციალური უთანასწორობა, მე რა ვთქვა, სიმეტრიული განვითარების სტრატეგია, რას ნიშნავს? განვითარების აწლიანი პროგრამა უნდა იყოს სიმეტრიული განვითარების სტრატეგია, მეთქი ანუ განვითარების სიმძიმის ცენტრი უნდა გადავიდეს პერიფერიებში, ეს იწვევს, ეს აუცილებლად მოიტან შედეგად დეურბანიზაციას გააუმჯობესებს დემოგრაფიულ გარემოს. ოღონდ აქცენტი გადატანილი უნდა იყოს აუცილებლად ეკონომიკის რეალური სექტორის განვითარებაზე და არავითარ შემთხვევაში მომსახურების სექტორის განვითარებაზე. ბატონო, და ერთ კითხვას დავსვამ, თუ შეიძლება თქვენ ზუსტად თქვენ სპეციალობას ეხება, ეკონომიკის რეალურ სექტორში დასაქმება იძლევა ისეთსავე შემოსავალს, როგორცაც იძლევა მომსახურების სფეროში დასაქმება. იძლევა რასაკვირველია და უფრო მეტიც ეკონომიკის რეალურ სექტორში ინვესტირებული რესურსების კვლავ-წარმოების, აღწარმოების ან მულტიპლიკაციის ეფექტს ეძახიანებას ეს არის გაცილებით უფრო მეტი ვიდრე ეკონომიკის ვიდრე მომსახურების სექტორში. მაგალითად, ეხლა თუ თქვენ ინვესტიციას ფინანსეთ რაღაც სავაჭრო ოპერაცია, ხომ? ის შემოიტანა, გაყიდა, გაიტანა. ანუ ერთხელ ამოტრიალდა ეს ფული. ხო და როდესაც თქვენ ეკონომიკის რეალურ სექტორში შეიტანეთ ეს დამამუშავებელი მრეწველობაში, იქ ხელფასი გაეცით, იქ იყიდეთ ნედლეული სასურველი ადგილობრივისგან იყიდეთ ნედლეული, შემდგომ ადგილობრივის ხელფასი გაეცით, პროდუქცია შექმნით რეალური დამატებული ღირებულება ეს პროდუქცია გაიყიდა და ეს კიდევ ცალკე ბრუნვაა და მოკლედ ამის ეს ინვესტირებული თანხა გაცილებით მეტ ბრუნს აკეთებს ეკონომიკაში და მეტ დამატებულ ღირებულებას ქმნის, ვიდრე მომსახურების სექტორში ინვესტირებული ფული განსაკუთრებით ფინანსურ ბაზრებზე აღარ ვლაპარაკობ, რომელიც ბევრი აფერია, ხოლო რაც შეეხება უძრავ ქონებაში მკვდარი კაპიტალი. დიახ, მე მაინც იმას ავთქვი, იმიტომ რომ მე გულისხმობ, რომ ყველას აქვს მეთქი თავისი პასუხისმგებლობა, თორე რა თქმა უნდა, ბუნებრივია, სახელმწიფოს აქვს თავისი პასუხისმგებლობა, თავისი ვალდებულება. სახელმწიფო უნდა შექმნას სისტემა, სადაც შემდეგ უკვე და ყველას და იქ მოქალაქეს ადამიანს აქვს თავისი პასუხისმგებლობა და ვალდებულება.
სახელმწიფო ვერ იმშობიარებს ვერაფერს, მაგრამ შექმნას პირობები, სადაც ბავშვის გაჩენა დანაშაული არის. არ არის და სწორედ ამიტომ მინდოდა გვესაუბრო შრომის კოდექსზე, როცა თქვენ მითხარით რა კავშირია იმას, ხო, დასაქმებულისთვის დანაშაულია ეს ყველაფერი და დასაქმებულად არ მიიღებენ სამსახურში, შემდეგ ის ბავშვს ვერ გაზრდა რა გახდა ის დეკრეტულის გაცემა და სხვათა შორის არც თვითონ კერძო ბიზნესი ამით დაინტერესებული და მე როცა რა 100% ვეთანხმები კაპიტალისტი როგორ შეიძლება იყოს დაინტერესებული მშრომელი ადამიანის კარგად ყოფნითაც ის არის ექსპლუატატორი იმას რაც უფრო ნაკლებ ხელფას მიცემს და რაც უფრო მეტ სამუშაოს ბუნებრივი ეგ უნდა და ეს სახელმწიფო უნდა თუმცა აი გველის ნაკბენებით მახსოვს გილაორმა როდესაც თქვა ერთ-ერთი გარუცა პრემიერ-მინისტრი იყო მიხეილ სააკაშვილის დროს რომ აღფრთოვანებულები არიან ინვესტორები საქართველოს შრომის კოდექსის რატო არ იქნებიან ბატონო არჩიბალდ უკეთეს უკაცრავად თქვენთან ამდენი ხანი რო წაგარ. არა, დაცული არის ბალანსი, რაღაცის თქმა გინდოდათ და მაგრამ ხმარ ისმის, ხმარ გვესმის ჩვენ სტუმრის. ახლა ისმის, კი ბატონო, ახლა ისმის. ეხა შენიშვნა მაქვს. დანიშნული თემები წამოჭრა და პატარა რეფლექსიას გავაკეთებ. კი ბატონო. ესე იგი, აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ განათლების სისტემის რეფორმა არის ფუნდამენტი და განათლების რეფორმა ვერ დაიწყება ვერაფრით თუ ჯერ განათლება ვერ შევიდა საქართველოს მთავრობაში. და რაც გულისხმობ ეხლა ამას. მე ნამდვილად არ მივეკუთვნები იმ ადამიანს, რომელსაც მიაჩნია, რომ საქართველოს მთავრობაში არიან ხალხი, უბრალოდ მეანიტებიან რაღაცა არის. ძალიან კარგად იციან რა ბოროტებასაც აკეთებენ, ძალიან კარგად იციან როგორი არასწორი პოლიტიკებია. და როცა ლაპარაკობს განათლების რეგულირება პირველ რიგში უნდა დაიწყოს ზევიდან. იმიტომ რომ საქართველოს ხალხს მთავრობა როცა ლაპარაკობს წარმოებაზე, შრომის კოდექსზე, აი ბატონმა ნოდარმა თქვა რომ რაღაცა წარხნის გახსნა რომ გვინდოდესო, არის კი საკმარისი მუშახელია, საკმარისი პროფესიონალები და ინჟინრებიო. ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში, სადაც გამოდის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე და საუნივერსიტეტო განათლების რეფორმაზე იძახის, რომ ამ რეფორმას ვაკეთებთ იმის გამო, რომ ბაზრის მოთხოვნებს დაუქვემდებაროთ საუნივერსიტეტო განათლება. ამაზის კატასტროფა რა შეიძლება არ იყოს და არავის კითხვა არ გაუჩნდა, რომ ანუ იმდენად ნეოლიბერალურია საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა, რომ ანუ საერთოდ კითხვის ნიშანის კი არის ის, რომ თვითონ მთავრობა და სახელმწიფო რას აკეთებს იმისთვის, რომ შექმნას ალტერნატიული შრომის ბაზარი. ანუ სახელმწიფოს მიერ დაქირავებული, ან სახელმწიფოს მიერ ინვესტირებულ კომპანიებს, თქვა შერეული ფლოტილობით და ასე შემდეგ. რამდენჯერ მიახსენა ბატონმა ნოდარმა 30-იანი 40-იანი წლების წარმატებული მოდელიო, რომელიც უკვე მომხდარა მსოფლიოში. საუბარია ჯონ მეინარდ კეინზის კეინზიანურ ეკონომიკაზე, ამერიკაში განხორციელდა რუზველტის არა. მე საბჭოთა ინდუსტრიალიზაციას შერეულ მოდელზე რაშიც დღეს შეიძლება გასაგებია, რომ საბჭოთა მოდელი დღეს ვერ განხორციელდება თანამედროვე ეკონომიკურ სისტემებში, ხო? ანუ სრული სოციალიზმი, ხო? საუბარია, მე მოვიყვან ამერიკის მაგალითად საქართველოს მთავრობას უფრო იქნებ დაუჭდეს, ხო, ეგ თავში. ესე იგი, ლიბერალური 20 წლებში ლიბერალური ეკონომიკური კრიზისის შემდეგ, დიდი დეპრესიის შემდეგ, ამერიკამ აერთეს ლიბერალური კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი, პირველ რიგში დააზიანა კეინზიანური ეკონომიკა. ანუ სახელმწიფოს მიერ მართული ეკონომიკით, სახელმწიფო კომპანიების ისტერიული შექმნით, სრული დასაქმების ეროვნულ მისიად გამოცხადება, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს განხორციელდა სრულად, მაგრამ ინვესტირება სახელმწიფო კომპანიებში, ენერგეტიკაში, ინფრასტრუქტურაში, კულტურის ინფრასტრუქტურაში, მათ შორის საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურაში, შერეული მფლობელობის კომპანიებში. აი, ეს მიდგომა, რომ საერთოდ არ არსებობს საქართველოს მთავრობაში და ყველაფერი არის თავიდან ბოლომდე ბაზარზე გადაცემული და მე თავადაც რო თვითონ რო გადახედავ ვინ არიან ამ მთავრობაში სახელობითად, გვარებით, ოჯახებით და ასე შემდეგ, რომ ისინი თავად არიან ამ ეკონომიკური ბაზრის ერთ-ერთი მთავარი აქტორები, ბიზნესმენებად ან მათი ოჯახები. გასაგებია, რომ შეუძლებელია რამე ტიპის
ალტერნატიულ ეკონომიკურ განვითარებას ამერული ჩიხი არის, თავად მთავრობა არის, პოლიტიკური ელიტა, რომელიც თავადვე არის ეკონომიკური ელიტაც. ორივეს ნეოლიბერალური ინტერესები საერთო ჯამში ერთი. ამას ემატება თავზეც რა თქმა უნდა ოპოზიცია. ეხლა აი რაღაცა კითხვა იყო ესე ფორმულირებული, ყავს კი ამდენი მაგალითად აი დიდი ქაღალდის ხო? ჩვენ ცხოვრობთ რეალობაში, სადაც საქართველოს აი მაგალითად ეხლა საბჭოთა გამოსვლება ხო 30-იან წლები, 40-იან წლები ხო? აი შემოგრჩა და სულ ცოტა ხნით, აი ძალიან რამდენიმე წელი არის გასული რაც მგონი რაღაც შეაჩერა რაღაც დატვირთვით მუშაობენ რომ საზღვარ გარეთიდან იღებდა შეგვეთებს. ნინო წილოსანის ოჯახი ფლობს ვაგონ მშენებელ ქარხანას. და ნაცვლად იმის ანუ თვითონვე არიან ხელისუფლებაში, ის კი არა რომ რაღაც ხელისუფლებასთან კავშირი უჭირთან რაღაცა, ხო? ნინო წილოსანის ოჯახი ფლობს ვაგონ მშენებელ ქარხანას. და რა ხდება? აიყიდა იმისთვის რომ აშენდეს კორპუსები, ანუ დეველოპერული პროექტი. ნაცვლად იმისა, რომ საქართველოს სახელმწიფო გინდა ვაგონმშენებელში, გინდა ნების საერთოდ სრულიად ახალი ტიპის საწარმოშექმნაში. ეს არის სახელმწიფოს ეხლა სწორი თქვა, რომ კაპიტალისტი არასდროს ბატონმანოდარმა, რომ არასდროს არ არის არც დიდი ფართომასშტაბიანი განვითარებით დაინტერესებული, არც მშრომელთა უფლებებით. აი, ტრამპმაც რო გადაწყვიტა, რომ ჩინეთიდან წამოიღეთ ქარხნები და ააბრუნეთ ამერიკაშიო, თავადვე თავისივე ბიზნეს ელიტა აუჯანყდა და არ დაიმორჩილა, რომ არ უღირს ბიზნესმენს ეს. სახელმწიფო კი მოქმედებს სხვანაირად. აი, იგივე იმ კითხვაზე დავუბრუნდე, ხო? რაღაც სექტორის განვითარება გინდა, ხო? კონკრეტული საწარმოს გახსნა. ამ წუთას არ ყავს თან პარალელურად განათლების რეფორმას აკეთებ. ხო და ქართული პროფესიული განათლების არ ხურავს, სამეცნიერო ინსტიტუტებს არ ანადგურებ, ფიზიკის ინსტიტუტი რას გავს საერთოდ თამარაშვილზე, ვისაც გაუვლია, ალპობენ, რომ ერთი სული აქვს პრივატიზაცია გაუკეთონ და ხო გაუქმდა ფიზიკის ინსტიტუტი. კიდევ დარჩა. გაუქმდა რა ალპობენ, რომ იქნებ დალპეს, რომ მერე რომელიმე არქი ან ოცნების რომელიღაცა დეველოპერმა კაი კორპუსი ჩადგას იქ ცოტა ამაღლებულ ბაიროითის არჩიბალდ ერთი წუთი რომ და დაუსვა და ორი წუთი რო კონდეთ ბატონო დასაც და აი ამ დღეებში Facebook-ზე მქონდა გამოქვეყნებული ეხა 30-იანი 40-იანი წლები გინდა საბჭოთა კავშირში და გინდა ამერიკის რო იყო არის ისტერიული ცენტრალიზება ისტერიული სახელმწიფოს მონაწილეობა გასაგებია რომ საბჭოთა კავშირში უფრო მეტი ამერიკაში მაინც შერეულ სისტემაში ხო ამერიკაში კიდევ უფრო მეტი იმიტომ რომ ამერიკაში ოქრო ამოიღეს საერთოდ მოსახლეობიდან კი ბატონო და მეტში რას გულისხმობ ისიც რომ ცენტრალიზება საბჭოთა კავშირში მაინც უფრო მეტი თქვენ რომ იქ ის ყველაფერი შერეული მოდელი მაინც ამიტომ კეინზიანური მოდელის აბსოლუტური მაქსიმალური კეინზიანური მოდელი ხო და აი ამ დღეებში მქონდა გამოქვეყნებული ზუსტადაც რა რომ აი ნახსენებელი იყო 30-იანი 40-იანი წლების გამოსავალი რომ დღეს არსებობს ამერიკაში რუზველტის ინსტიტუტი რა დიდი კვლევითი think tanks რო ეძახიან ესეთი ინსტიტუტი არის ხო უზარმაზარი ნაშრომები გამოქვეყნებული რომ ჩემ Facebook-ზე შექმნილი რომ სახელმწიფო კომპანიების დაბრუნება ამერიკაში არის ერთადერთი გამოსავალი შექმნილი კრიზისიდან რომელიც გასაგებია რომ ეს კრიზისი 20 წლებში უფრო მძაფრი იყო იმიტომ რომ არ იყო ამ ხელა საშუალო კლასი როგორც ეს არის მაგრამ თალსახა ხო უკვე ეს რაღაც გინდა ინდუსტრიული კონკურენცია ასე შემდეგ მით უმეტეს საქართველოსის ზომის და გეოგრაფიული მდგომარეობის ქვეყანაში, როცა გესაზღვრება რუსეთი, უკრაინა, თურქეთი, ირანი, ქვევით უბრალოდ სანქცირებულია, თორე უზარმაზარი ინდუსტრიული შესაძლებლობები აქვს. ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას აფორმებ, ხო? შენ საქართველოსნაირ ქვეყანაში სხვა მოსავალიც არა გაქვს, რომ ეკონომიკის სამინისტრო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, პრემიერი, იქით პარალელურად განათლების რეფორმა, პროფესიული სასწავლებლები, რომ ისერიულად დაიწყო სახელმწიფო ინვესტიციებით ინდუსტრიების შექმნა. ამის ნაცვლად ხედავ ყველაფერს პირიქით, ყველაფერი პრივატიზაცია. არჩიბალდ ბატონო და სხვა არ დარჩება, დრო არ დარჩება ძალიან ხო ხალბატონო ერთ დამასწრებელი მარია ის საქართველოს ეკონომიკისა და გრადი განვითარების მინისტრი ეს არის უმნიშვნელოვანესი პოსტი საქართველოსთან. აი ხა იყო ჩინეთში მაგალითად და შეხვდა ჩინეთის ვაჭრობის მინისტრს, ხო? აი ყველაზე ნათელი მაგალითი თქვი რა, აი ელემენტ გასაგები იქნება მაყურებელს რომ აღარ გავაგრძელო დეტალებში. ჩინეთის ვაჭრობის მინისტრი არის განათლება აქვს ფილოსოფიაში ეკონომიკის ფილოსოფია.
და შემდგომ ნამუშევარია კოსმოსურ ცენტრებში, სხვადასხვა ინდუსტრიებში, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, და ასე ავიდა კომერციის მინისტრის თანამდებობაზე. საქართველოს ყავს ეკონომიკის მინისტრი, რომლის კარიერული დამოსწრება არის Fly Dubai-ის რეგიონალური მენეჯერი. ეს არის მისი კარიერის მწვერვალი. Fly Dubai-ის რეგიონალური მენეჯერი. ამას უნდა ილაპარაკო შენ ახლა ამ მთავრობას კეინზიანურ მოდელზე, სახელმწიფოს მიერ მართულ ეკონომიკაზე. ამათი ერთადერთი ამოცანა არის მაქსიმალური პრივატიზაცია ყველაფრის. კიდევ უფრო მეტი დერეგულაცია და უბრალოდ საქართველოს ესე ნაგლეჯ დაყიდვა ლოკალურ და საერთაშორისო ტრანსნაციონალურ ბიზნესზე. ამიტომ გამოსავალი არის რომ ძალიან რადიკალურად არის და ეს ეხება მე დემოკრატიასაც, შრომის უფლებებს. გაფრთხილავენ ეთერიდან უბრალოდ. რადიკალურად არის ამოსაყირაებელი სახელმწიფო იდეოლოგია, რომელიც დღეს არის ავიდან ბოლომდე ნეოლიბერალური და კულტურულ ნაწილში რო ცოტა შეიცვალნენ, ეგ არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ეგეც ზუსტადაც ამ ეკონომიკური დღის წესრიგის გასამყარებლად ჭირდებათ. იმიტომ რომ კულტურული კონსერვატიზმიც რო აღარ შემოიტანოდა ცხარიელი ეს პრივატიზაცია, დერეგულაცია დარჩეს, ხო საერთოდ შეუძლებელია რამე ტიპის პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნება. ეხლა შრომის კოდექსზე მოკლედ ვიტყვი ძალიან არა, გაფრთხილავენ უბრალოდ. შემდეგში ვისაუბროთ, შემდეგ კვირას ვისაუბროთ შრომის კოდექსზე. გაფრთხილავენ და ბატონი ნოდარი ვერაფერს ვეღარ იტყვის. ადამიანის მტერი საქართველოში არის ნომერ პირველი მთავრობა, რომელიც არის ყველა კომპანიის მთავრობელი. მთავრობას ებრძვი, როცა შრომისთვის იბრძვის. კი ბატონო. ბატონო და თქვენ არჩევას მისცემდით თქვა თუ მთავრობას დიახ, იმიტომ 2 წუთი იქნებ მოგცელა. ანტიმთავრობა ვინც არის მათ მივცემთ რჩევას. მთავრობას რას მე ვთქვი, იგივეს ვრჩევდი რომ გააკეთოს ეს ახლა ნეოლიბერალიზმით აღტაცებას მე ალბათ შემამჩნევ ძალიანაც რომ დააკვირდეს. ხოლო რაც შეეხება ოპოზიციას რა, ვინც არ უნდა იყოს. ეხლა არის ოპოზიციისთვის ოქროს ხანა. თუ რამე არ მოგწონს და უამრავი რამე რაც არ მომწონს, იმიტომ რომ თქვენ რომ მეტყვით რაღაც არ მომწონს, 10 იმდენს გეტყვით მე რაც არ მომწონს და 20 იმდენი კიდევ დამავიწყდება. გარანტიას გაძლევთ. თუ რამე არ მოგწონს, დავწეროთ რა არ მოგწონს, დავწეროთ რატომ არ მოგწონს, დავწეროთ როგორ ჯობია, დავწეროთ რატომ ჯობია და როგორ უნდა განხორციელდეს ეს. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ინფორმაცია, ანუ სტატისტიკური მონაცემები, რითაც მოდელირება უნდა მოხდეს და რითაც ეს მომავლის გეგმები და ვექტორები უნდა განესაზღვროს, ეს არ არის საიდუმლო. ყველაფერი დევს სტატისტიკის სამსახურის ვებგვერდზე, საერთაშორისო ორგანიზაციების ვებგვერდზე, მოდით დავწეროთ, ოღონდ დავწეროთ. ეს არის ყველაზე მთავარი, ეს არის მთავარი სიტყვა. ახლა ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, ეს ყველაფერი კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მაინც არის საუბარი. და დაწერილ სხვა ფასი აქვს. დავწეროთ და უთხრათ, გინდა მთავრობას უთხრათ, არა, არ მოგწონს მთავრობა, არ გვისმენს მთავრობა, მაშინ მივიდეთ ხალხთან. მოდის, როცა იქნება ხომ მოვარჩევნები. და ეს ხალხში შევქმნათ საზოგადოებრივი აზრი. და მოიპოვოთ ხარდაჭერა ხალხში. თუ არ მოგწონს ეს, თუ არა უთხრათ მთავრობას, იქნება მთავრობა თუ აკეთებს თავად ახლა ჩვენ რასაც ვიტყვით მაგალითად რაღაცა ესეთ რევოლუციურს, თუ აკეთებს, გააკეთოს მთავრობა, თქვენთვის რა არის აუცილებელი? საქმე გააკეთდეს, თუ თქვენ გააკეთოთ შედეგი. ჩემთვის შედეგი აუცილებელი. აი ეს არის ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო და ძალიან დიდი მადლობა არჩიბალდს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსა და მსმენელს ჩვენ საათნახევარს არ ყოფნის სამწუხაროდ საბედნიეროდ მე თქვენ გემშვიდობებით კი ბატონო დია მე თქვენ გემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს ხუთშაბათს 14 საათსა და 10 წუთზე ნახვამდის. საზოგადოება, ეკონომიკა, ანალიტიკა